წარმატებული და ბარაქიანი პარასკევი ყველას. მოგესალმებით. დღეს 27 ივლისია. მე გიორგი ისაკაძე ვარ. წარმოგიდგენთ საქმიან დილას. PMG-ის სახელით TV პირველზე. ძალიან საინტერესო პარასკევი გველის დღესაც. გულისხმობ იმას, რომ უამრავი თემა და საინტერესო მასალა მოვამზადეთ თქვენთვის მიუხედავად იმისა, რომ სატელევიზიო სეზონი ამ კონკრეტულ დეკადაში არის უკვე მილევადი. ნახოთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ საქმიანი დილა დღესაც თქვენთვის განსაკუთრებულად საინტერესო იქნება. TBC ბანკი აზერბაიჯანის ბაზარზე ფართოვდება და ადგილობრივი ბანკის წილს ყიდულობს. TBC ბანკის შვილობილმა კომპანიამ აზერბაიჯანში ხელი მოაწერა ხელშეკრულებას ნიკოილ ბანკთან, ეს აზერბაიჯანული ბანკია, რომელიც აზერბაიჯანში ბანკის ბიზნესის გაფართოვებას ისახავს მიზნას და ხელშეკრულების მიხედვით ბანკის აზერბაიჯანული შვილობილი TBC კრედიტი ნიკოილ ბანკის წილის მფლობელი ხდება. შერწყმისთვის ბანკს რეგულატორის თანხმობა სჭირდება, რის შემდეგაც ნიკოილ ბანკის 10%-იანი წილის მფლობელი გახდება. TBC წარმოდგენილი იქნება ნიკოილ ბანკის მენეჯმენტში, ამასთან ბანკი გეგმავს, რომ გამოიყენოს ის გამოცდილება, რომელიც მას ქართულ ბაზარზე აქვს, რათა ხელი შეუწყოს აზერბაიჯანულ ბაზარზე ნიკოილ ბანკის ზრდას. უახლოეს 3 წელში კი TBC ნიკოილ ბანკში საკუთარი წილის გაზრდას გეგმავს უკვე 50% პლუს 1-ის პრინციპით, რათა აქციების უმრავლესობის მფლობელი გახდეს. ნიკოილ ბანკი კერძო მფლობელობაში არსებული ბანკია, რომელიც აზერბაიჯანის მომხმარებელს ყველა ტიპის საბანკო მომსახურებას სთავაზობს. ეხლა ალბათ აზერბაიჯანს გადაჭამენ ქართული ბანკები და კონკრეტულად TBC წარმატებები TBC ბანკს მის არაჩვეულებრივ გუნდს, მეტი ქართული კომპანია საზღვარგარეთ, მეტი აქტივების და მომგებიანი ბიზნესების მფლობით, გულწრფელად მსურს PMG-ის ყველა ეთერი და Forbes-ის ყველა გამოცემა იწყებოდეს ისეთი ამბით, როგორც ეს არის, რომ ქართულმა კომპანიამ ახალი აქტივი, ახალი ბიზნესი, ახალი შესაძლებლობა გაიჩინა, შეიძინა, გააფართოვა. ეს კი ორმაგაც ამაყვა, როცა აზერბაიჯანში და ზოგადად ჩვენს რეგიონში ხდება. ამასობაში აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკი საქართველოს აქციონერთა კრებამ მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება საბანკო ლიცენზიის გაუქმებაზე და არასაბანკო საქმიანობის განმახორციელებელ ორგანიზაციად გარდაქმნის შესახებ ბანკს გაუქმდა საბანკო საქმიანობის ლიცენზია და შესაბამისად ბანკი ლიკვიდაციის რეჟიმში გადავიდა. ლიკვიდაციის პროცესში აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკი საქართველო არასაბანკო საქმიანობის საზოგადოებად გარდაიქმნება და ეროვნული ბანკის შეფასებით ამ პროცესების შემდგომ სრულად აკმაყოფილდება ბანკში მყოფი კრედიტორების და დარჩენილი კრედიტორების, პირველ რიგში დეპოზიტორთა მოთხოვნები. აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის აქციების საკონტროლო პაკეტი ქვეყნის მთავრობას ეკუთვნის, ანუ აზერბაიჯანის მთავრობას და 2007 წლიდან აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკი საქართველოში საბანკო საქმიანობას სწორედ ამ დასახელების ბანკი და აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკი საქართველოს ახორციელებდა. ცოტაც მოდი საერთაშორისო ამბებსაც გადავხედოთ, მეგობრებო. გასულ წელს მსოფლიოში იმპორტმა 18 ტრილიონ 24 მილიარდი დოლარი შეადგინა, აქედან $1 ტრილიონ იმპორტი მსოფლიოს 3 ქვეყანაში გადასცა, შეერთებულ შტატებში 2 ტრილიონს გადასცა, თითქმის 2.5 ტრილიონია, ჩინეთში $1.8 მილიარდი და გერმანია $1.167 მილიარდი. მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის მონაცემებით საქართველოში იმპორტი გასულ წელს $7.991 მილიონი იყო და ამ მაჩვენებლით საქართველოს მსოფლიოში 103 ადგილზეა. მსოფლიოს უმსხვილეს იმპორტიორ ქვეყნებში შედის იაპონია 671 მილიარდით, გაერთიანებული სამეფო 654 მილიარდით და რეიტინგში საქართველოზე 2 საფეხურით წინ არის მეზობელი აზერბაიჯანი. წელანვიზით საუბრობდი, წლიური იმპორტით 8.6 მილიონი. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ აზერბაიჯანის მოსახლეობა საქართველოს დაახლოებით 3-ჯერ აღემატება. გასულ წელს იმპორტი საქართველოში გაზრდილია, ყველაზე მეტი პროდუქცია ქვეყანას თურქეთიდან, რუსეთიდან და ჩინეთიდან შემოაქვს. თურქეთი, რუსეთი, ჩინეთი. უმსხვილესი საიმპორტო პროდუქცია კი ძველებურად გამოიყურება ნავთობპროდუქტები, ჯამში 9%, მსუბუქი ავტომობილები 6%-მდე, სამკურნალო საშუალებები დაახლოებით 4-დან 5%-მდე. Am ce am unat și arare, mi-tumete Sakartveloshi,
და მიზეზები გასაგებია, მაგრამ ცალსახად საინტერესოა შემდეგი ამბები, რომელიც მინდა დილიდან გაგიზიაროთ. სტოკჰოლმის საერთაშორისო მშვიდობის ინსტიტუტის მონაცემებით საბრძოლო იარაღების და სხვადასხვა იარაღის გაყიდვით მსოფლიოში ყველაზე მეტ შემოსავალს ნახულობს ამერიკული კომპანია Lockheed Martin. კერძოდ კომპანია წლიურად 40 მილიარდ 800 მილიონ შემოსავლამდე იღებს საშუალოდ არა. დაახლოებით აი ამ თანხაზე იღებს 51 მილიარდამდე აი ამ ბიზნესიდან. მეორე ადგილზე ასევე ამერიკული Boeing-ია, მსოფლიოში თვითმფრინავების უმსხვილესი მწარმოებელი წლიურად თითქმის 30 მილიარდამდე აგენერირებს, აგერ ახლა ყველაფერს ხედავთ დეტალურად გრაფიკზე. ის და სწორედ იარაღის რეალიზაციით იღებს Boeing-ი ამ შემოსავლებს, თუმცა ამ საქმიანობით კომპანიის მთლიანი შემოსავლების მხოლოდ 31% გენერირდება. მესამე ადგილზე ასევე კვლავ ამერიკული კომპანია Raytheon-ია, წლიური საბრძოლო იარაღის რეალიზაციით მან თითქმის 23 მილიარდი მიიღო და მეოთხე პოზიციას კი უკვე ფრანგული კომპანია Airbus-ი იკავებს, რომელიც იარაღის რეალიზაციით დაახლოებით 12.5 მილიარდ დოლარს აგენერირებს ყოველწლიურად. აღსანიშნავია, რომ 20 კომპანიას შორის, რომლებიც ყველაზე მეტ შემოსავალს იღებენ იარაღის რეალიზაციიდან, 13 ამერიკულია და საბრძოლო აღჭურვილობით ჯამში 178 მილიარდზე მეტ დოლარს შემოსავალს იღებენ წლიურად. მილიარდებს გამოიმუშავებენ, ჩემო ბატონო, მაგრამ წარუმატებლობებიც აქვთ და ეს ხშირია. Facebook-ის დამფუძნებლის მარკ ცუკერბერგის ქონება გუშინ წინ 2 საათში რეკორდულად შემცირდა, სოციალური ქსელის აქციების ფასი 16%-ით შემცირდა და $191-მდე ჩამოვიდა, რაც მის დამფუძნებელს მილიარდობით დოლარი აზავარალა. აქციების ფასი $167-მდე შემცირდა და ცუკერბერგის ქონებაც 63 მილიარდამდე ჩამოვიდა. Forbes-მა მყისიერად მისცა ამას რეაგირება და მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი პირდაპირ დათვალა, რომ 18 მილიარდ 800 მილიონით იზარალა რამდენიმე საათში და მისი ქონება, როგორც გითხარით, 82 მილიარდიდან 63-ზე ჩამოვიდა. ათეულში ეგრევე მერვე თუ მეცხრე ადგილზე ასე ვთქვათ ავიდა. თუმცა 4 შაბათს დილით ცუკერბერგი პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში მეოთხე პოზიციას იკავებდა, მე როგორც გითხარით, მერვეზე იყო და ეს სწორედ სოციალური ქსელის აქციის ფასის ვარდნა იყო მეორე კვარტლის ფინანსური მაჩვენებლების გამოქვეყნება Facebook-ის მხრიდან. ანგარიშის მიხედვით ანალიტიკოსების პროგნოზი არ გამართლდა და კომპანიამ იმაზე ნაკლები შემოსავალი მიიღო, ვიდრე ნავარაუდები იყო და ამასთან პროგნოზებს მიყვა მისი მოხმარებლების რაოდენობის ზრდაც. მოკლედ, Facebook Cambridge Analytica სკანდალის გამო იდეაში Facebook-ი რამდენიმე თვე არ თუ ვითარებაშია, თუმცა ამას ეს ამბავი დიდად არასახულა, ასე ვთქვათ, ინვესტორების განწყობაზე, თუმცა მას უფრო წარუმატებელი დღეებიც ქონია, ვიდრე 25 ივლისი იყო, კერძოდ იგივე 27 მარტს 10 დღის თავზე, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ ქსელის მონაცემები Cambridge Analytica-ს გადასცა, Facebook-ის აქციები $152-ზეც ივაჭრებოდა. იმ დღეს ქონება ცუკერბერგის 61 მილიარდამდე შემცირდა. თუმცა შემდგომ დაუბრუნდა ნიშნულს, მათ შორის გუშინაც და დღეს ცუკერბერგი არ ინერვიულობ მაინც. ვინც ნერვიულობ, კვლავ მეოთხე ადგილზეა და არ უჩივის ნამდვილად თავის შემოსავლებს და აქტივებს. აი აქ რა გვეშველება, ეგ არ ვიცი. მაღელობს ეს ამბავი, უბრალოდ გამოსავალი ყველამ ერთად უნდა ვიპოვოთ. ლოგისტიკის ინდექსში საქართველოს მსოფლიოში 119 ადგილზეა, წინა წლებთან შედარებით საქართველოს პოზიცია 11 საფეხურით არის გაუმჯობესებული, თუმცა ის კვლავ ერთ-ერთ ყველაზე ცუდ შედეგს აჩვენებს. ინდექს მსოფლიო ბანკი 2 წელიწადში ერთხელ აქვეყნებს. მიმდინარე წლის რეიტინგის შესადგენად მსოფლიო ბანკმა უკვე 2012, 14, 16 და 17 წლის მონაცემები გამოიყენა საერთო და საბოლოო სურათის შესაქმნელად. თითეული წლის მონაცემს პროცენტები მიანიჭა და 2012-ში თუ იყო 6 და 7, 2014-ში 13 და 3, 16-ში 26 და 6, 2012-18 წლების საშუალო მაჩვენებლით საქართველოს, როგორც გითხარით, მსოფლიოში არის 124 ადგილზე. ინდექსი მსოფლიოს 167 ქვეყნის მონაცემს აერთიანებს და 2012 წლიდან საქართველოს პოზიცია რეიტინგში მუდმივად უარესდება.
მაშინ ქვეყანას 77 ადგილი ეკავა. ლოგისტიკის ინდექსი ქვეყნის მონაცემებს 6 კრიტერიუმით აანალიზებს და თითოეულ მათგანს მაქსიმუმ 5 ქულას ანიჭებს. საქართველოს შედეგები 2018 წლის რეიტინგში შემდეგია და მოდი მივყვეთ. 2.54 ეს არის გასაშვალოებული ქულა, საბაჟოში სისტემა არის შეფასებული 2.52 ქულად, წინა წელთან შედარებით აქ გაუმჯობესება 16 მიასედი ქულაა, ინფრასტრუქტურა 2.38, წინა წელთან 0.21-ით უკაცრავად გაუმჯობესდა მაჩვენებელი. საერთაშორისო გადაზიდვებში გვაქვს მინიმალური, მაგრამ მაინც გაუმჯობესება შარშანდელთან შედარებით 0.3-ით, ლოგისტიკური კონკურენტუნარიანობა გაუმჯობესება აქაც მინიმალურია 18 მიასედი ქულით 2.26 მოგვენიჭა გზების და ტვირთების მეტხალყურეობა აქ გაუარესება გვაქვს 18 მიასედი თვე 2.26 ქულა მივიღეთ სერვისების ვადები თითქმის 3 ქულაა 2.95 მიასედი მაგრამ გაუმჯობესებაა მინიმალური მხოლოდ 15 მიასედი ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორ პოზიციონირებენ აღნიშნულ რეიტინგში რეგიონის ქვეყნები. სამეზობლოდან საქართველოს ყველაზე ცუდ პოზიციაშია სამწუხაროდ და საქართველოს უსწრებს სომხეთი 92 ადგილზეა. რუსეთი 75-ზე, თურქეთი 47-ზე. აი აზერბაიჯანის მონაცემს მსოფლიო ბანკი არ აქვეყნებს და არ ითვლის. საქართველოს უსწრებს თურქმენეთს, რომელიც 126 ადგილზეა, თუმცა ჩამორჩება ყაზახეთს, რომელიც 71-ზეა და ჯამში ინდექსი ითვლის. რამდენად კონკურენტუნარიანია საქართველოს სატრანსპორტო დერეფანში. 2016 წელს მას შემდეგ, რაც ქვეყანამ ინდექსში 130 ადგილი დაიკავა, მთავრობის წარმომადგენლებმა მსოფლიო ბანკთან შეხვედრებით გამართეს, რომ მომდევნო წლებში ქვეყნის პოზიციები გაუმჯობესებულიყო. ეს რეიტინგი და ბევრი სხვა თემა იქნება მთავარი ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკაში და მოდი ხვალ გადავავლოთ ანალიტიკას ანონსებს. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. ჩინური კომპანია, რომელიც გეგმავს წარმოებას საქართველოში გადმოიტანოს და ევროპის ბაზარზე ექსპორტირებისას DCFTA-ის შესაძლებლობებით ისარგებლოს. კონკრეტული მაგალითი, რა დამატებით შესაძლებლობებს აჩენს ასოცირების ხელშეკრულების ეკონომიკური ნაწილი საქართველოსთვის. ჰაიდელბერგ ცემენტი აგვისტოში კიდევ ერთი გუმელის გაჩერებას აანონსებს. რა არის ამის მიზეზი და რა გავლენა ექნება ამ ფაქტს ბაზარზე? მით უმეტეს, რომ კომპანია კლინკერის ერთადერთი მწარმოებელია საქართველოში. მსოფლიო ბანკის ლოგისტიკის ინდექსი 11 პოზიციით გაუმჯობესების მიუხედავად საქართველოს 167 ქვეყანას შორის 119 ადგილზეა. ყველა უშუალო მეზობელი ქვეყანა უსწრებს და მასზე უარეს პოზიციაზე არც ერთი განვითარებული ევროპული ქვეყანა არაა. ანალიტიკა დაინტერესდა, რა ეტაპზეა ლოგისტიკის ეროვნული სტრატეგიის დოკუმენტზე მუშაობის პროცესი, რომელზეც მთავრობა შარშან დეკემბერში აცხადებდა, რომ თითქმის დაასრულა. პარასკევს 3-ზე და 22 საათსა და 45 წუთზე ყველაფერი, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე, ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. ლოგისტიკასთან დაკავშირებით ჯერ აწარმოეს ცალკე მიმართულება არ აქვს და არც ექნება. ეკონომიკის სამინისტროს სხვა მიმართულებას აქვს საზრუნი ამაზე და ამ ნაწილში რა ავალდებულებები ავიღეთ მსოფლიო ბანკთან და რა გვაქვს შესასრულებელი, ამაზე ვისაუბრებთ კიდეც, თუმცა აწარმოე იდეაში მეტყველა და არც მიხსენებია ივლისში ერთი კვირით საქართველოს პროგრამის გადაიღეს საქართველოში ფარგლებში საქართველოს კინოგანაღმების კურსით ქვეყნის პოტენციალის შესასწავლად ცნობილი ამერიკელი ლოკაციის მენეჯერები სტუმრობდნენ, ამაზე გითხარით კიდეც ადრე, დღეს ის ვიდეო მინდა გაგიზიაროთ აგერ, რომელიც მათ ვიზიტს ასახავს და უფრო მეტად იმიტომ მომწონს, რომ დილიდან შემიძლია ულამაზესი ხედები, აგერ გაჩვენოთ, რომელიც სხვადასხვა რეგიონშია გადაღებული. ჩვენს დავტყვეთ ამ ხედებით, მაგრამ ბათუმი, წყალტუბო, ჭიათურა, თბილისი, ყაზბეგი, რუსთავი, აი ზუსტად ეს ადგილები ნახეს სტუმრებმა 7 დღიანი ტურისა და დინძლო თუ მოეწონათ, მალე ეს ყველაფერი ერთ-ერთ საუკეთესო მსოფლიო სამომავლო ცხადია ბლოკბასტერებშიც ვიხილოთ. To have a new place to come that's excited to have us, that shows great hospitality with great people, fantastic food.
First of all, this has been an incredible experience. I think the country is very diverse, and I'm already surprised by how many looks we can get for various films. I'm already starting to think about what to shoot here, and the people are so nice. You know, we've been to the ocean, and it was absolutely beautiful down there, and then we started to move. კომპონენტის გადაიღეს საქართველოში ფარგლებში უკვე 15 უცხოური პროექტი განხორციელდა. ჩემო ბატონო, პროექტების განხორციელების შედეგად საქართველოში ჯამურად თითქმის 27 მილიონი ლარი დაიხარჯება, გადაღებებისას კი დასაქმებულთა რაოდენობა 2000 ადამიანს შეადგენს. აი ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ესეთი ადამიანების სტუმრობა და რაც მთავარია, სწორად პოზიციონირება საქართველოსი ჩვენება არა მხოლოდ მიმზიდველი ადგილმდებარეობისა, არამედ იმ ეკონომიკური უპირატესობების დანახება, რაც რეალურად ამ პროგრამის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანია, რომ საქართველოში მოხდეს სოფლიოს სხვადასხვა კინოინდუსტრიის აქტივობის გადმოტანა. აი ესეთი კარგი ამბავი გვაქვს, ვინც ის იქნება ერთი გადაღების ცენტრი ამბროლაურიც გახდეს. მით უმეტეს მუნიციპალიტეტის განვითარებისთვის 32 მილიონი ლარის დახარჯვა დაანონსდა. თავად ამბროლაურის მერი ზვიად მხეიძე ამბობს, რომ ამ ეტაპზე ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად მნიშვნელოვანი ყურადღება ადგილობრივ ტრანსპორტსაც ექცევა. ამბროლაურის რაიონში წლების განმავლობაში პრობლემას სწორედ ტრანსპორტის გადაადგილება წარმოადგენდა. მისი თქმით, სოფლების უმეტესობას უკვე ემსახურება ავტობუსი ან სამარშრუტო ტაქსი. იქაც სამარშრუტო ტაქსი კაცო. ამასთან რაჭის სოფლებში ერთ-ერთი მწვავე პრობლემა მაინც ნაგავს აყრილები რჩება და ნაგვის ურნების არარსებობის გამო მოსახლეობა ნაგავს სხვადასხვა მდინარეებსა თუ ტყეებში ყრიდა. როგორც ამბროლაურის მერიაში ამბობენ, ნაგვის ურნები თითქმის ყველა სოფელში გადალაგდა და დაიდგა. ამასთან არჩენების გასუფთავების სამუშაოებიც აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს. არის ესეთი მიდგომარი კვადრი, რომ თუ ორი კაცი ხავს ამას სოფელში, შესაბამისად მოგებაზე არ არის მძღოლი და ამიტომაც არ უნდა ემუშავა ავტობუსს. ეს ისედაც ჩვენი პრობლემაა და 2 და 3 კაცს მოწყობს სოფელში შემორჩენილია. ამიტომ ჩვენ პროგრამა გავაკეთეთ შესაბამისად ერთი კაციც რო იყოს, არ აქვს მნიშვნელობა. გავაკეთეთ შესანიშნავი პროგრამა, რაც ყველა სოფელს ემსახურება, შესაბამისად ავტობუსი, სამარშრუტო ტაქსი და ძალიან მინიმალური ფასები გავაგდებით, ოღონ არა მარტო ჩამოყრა მიდიან ემსახურებით თავის საფეს თავისუფლად მიყავს უკან ვაგონებთ ის. რაჭის გუბერნიამდე მამუკა ბახტაძის ცვლილებებს არც ჩაუღწევია, სამაგერო ცვლილებებია შიდა ქართლის, მცხეთა-მთიანეთის, სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონებში. გუშინ მამუკა ბახტაძემ გუბერნატორები თანამდებობიდან გაათავისუფლა, ნაწილმა პრემიერ-მინისტრის განცხადებამდე გააკეთეს განცხადებები, ცოტა რაღაცა მომენტში იყო გაუგებარი ვითარება, მაგრამ ამ დროისთვის თანამდებობა შეინარჩუნეს სწორედ რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთის გუბერნატორმა არჩილ ჯაფარიძემ და კახეთის გუბერნატორმა ირაკლი ქადაგიშვილმა. აი, რაც შეეხება იმერეთის გუბერნატორს, მას შემდეგ რაც გივი ჭიჭინაძე პარლამენტის შუალედურ არჩევნებში ვანის და ხონის მაჟორიტარი დეპუტატი გახდა, მინდა გითხრათ, რომ ეს პოსტი დღემდე ვაკანტურია. ცვლილებები როგორც ჩანს ზოგადად გუბერნატორების ინსტიტუტთან დაკავშირებითაც იქნება და პრემიერმა თქვა, რომ მთავრობის გაცხადებული მიზნებიდან გამომდინარე ახალი მიდგომები აუცილებელი და საჭიროა, რომ რეგიონის მართვა ცენტრალურ ხელისუფლებასთან კოორდინაციით ხდებოდეს. ჩვენ დავაკვირდებით მოვლენებს საბოლოო ჯამში, სხვადასხვა ცვლილებები კვლავ მიმდინარეობს მამუკა ბახტაძის კაბინეტის პირობებში. მანამდე კი მოდი ვნახოთ რა გველის და რა თემებს გავშლით დღევანდელ საქმიან დილაში. 27 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ირაკლი ქაშიბაძე, მიხეილ ქურდაძე, ნინია მაჭარაშვილი წიგნის დროს თაკო მეგრელიშვილ ჯონსონს უთმობს. გვერდდება ლევან დავითაშვილი, ნინი ლონგურაშვილი და ემილ ავდალიანი. ეთერის ბოლოს ელენე კვანჭილაშვილი. დილა საქმიანია TV Pirveliზე. თავდაცვის სამინისტრომ საძილე ტომრები ტენდერით ვერ შეიძინა და ახლა გამარტივებული წესით შესყიდვას ითხოვენ.
50,994 ავტოსატრანსპორტო საშუალებიდან ტექნიკური ინსპექტირება 23%-ზე მეტმა ვერ გაიარა. Პეტრის უკანონო მოპოვებასთან დაკავშირებით სამართლებრივი პროცესები მკაცრდება და სულ უფრო და უფრო მძიმე ხდება. რაც კარგია ალბათ. ამასობაში კი ანა ლაპიაშვილი მორჩილად ბოლო 20 წუთია ელის ჩემი პროლოგის დასრულებას, ის აქ არის და სწორედ მასთან ერთად გავაგრძელებთ დღევანდელ საქმიან დილას, ტრადიციულად ანა დილა მშვიდობის. მშვიდობის კი აქ. საინტერესო ამბები გვაქვს მე მგონი, განსაკუთრებით ჩვენს მიერ დაანონსებული სიახლეებიდან. ბევრ საინტერესოს მოვისმენთ ჩვენი მაყურებელი ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში, არც მეორე ჩამორჩება, თუმცა იქამდე მოდით სულ რამდენიმე წამში ჯერ პირველი კოლეჯი. გელით ყურადღებით. რეგიონებში სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადებს ხელფასები 20-30%-ით გაეზარდა. პრემიერ-მინისტრის განცხადებით სახელმწიფო სამედიცინო დახმარების წარმომადგენლებს უზარმაზარი პასუხისმგებლობა აკისრიათ. ისინი 24 საათის განმავლობაში მუშაობენ და შესაბამისად მათი ანაზღაურება გადასახადი იყო. 20-30%-ით გაუზრდით ხელფასებს რაიონის სასწრაფო სამედიცინო ბრიგადებს, ამ ადამიანებს, ამ მოქალაქეებს აქვთ უზარმაზარი პასუხისმგებლობა, მართლაც რომ 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ და ვფიქრობთ, რომ ეს ნაბიჯი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ზოგადად სერვისი და ჯანდაცვის სერვისი ჩვენს რაიონებში, ჩვენს მოსახლეობას მივაწოდოთ უფრო მაღალი ხარისხით და ოპერატიულად. თავდაცვის სამინისტრომ ჯარისკაცებისათვის საძილე ტომრები ტენდერით ვერ შეიძინა, ამიტომ გადაუდებელი აუცილებლობის მოტივით ახლა გამარტივებული შესყიდვის უფლებას ითხოვენ. საუბარია 1777 ერთეულ საძილე ტომარაზე, რაშიც უწყობა 550,000 ლარის გადახდას გეგმავს. თუმცა ისიც უნდა აღნიშნოს, რომ ჯერ კიდევ მარტში გამოცხადებულ ტენდერში სამინისტრო 4,000 საძილე ტომრის ყიდვას აპირებდა, რისთვისაც 1,50,000 ლარი ჰქონდა გათვალისწინებული. მაშინ ტენდერში 5 კომპანია მიიღო მონაწილეობა და კონკურენციის შედეგად შესყიდვის ფასი თითქმის განახევრდა. თუმცა ყველა მათგანის დისკვალიფიკაცია მოხდა და საბოლოო ტენდერი შეწყვეტილად გამოცხადდა. მას შემდეგ საძილე ტომრების შეძენაზე სამინისტროს ახალი ტენდერი აღარ გამოუცხადებია და 4 თვის თავზე ახლა გამარტივებულად გეგმავენ მათ შეძენას. 2018 წლის განმავლობაში ინსპექტირება სულ 50,994 ავტოსატრანსპორტო საშუალებამ გაიარა, მათ შორის იურიდიული პირების კუთვნილი იყო 14,598, ანუ მთლიანის 28,62%. იმ სატრანსპორტო საშუალებებს, რომლებთაც ტექინსპექტირება გაიარებს, გამართული და გამართულები იყო, ჯამში შეადგენენ 73,97% და რიცხობრივად არის 37,722. ინსპექტირების დროს კი დახარვაზებულია 11,883 ავტომობილი, ანუ 23,3%, მათ შორის 8,403 ავტოსატრანსპორტო საშუალებამ, ანუ 70%-მა განმეორებით გაიარა ტექინსპექტირება, განმეორებით დახარვაზებულმა რიცხვმა კი შეადგინა 365, ანუ 4%-ზე ოდნავ მეტი. გზაზე გადაადგილება დაუშვებლად არის ცნობილი 1389 ავტოსატრანსპორტო საშუალებისათვის, რაც თითქმის 3%-ია, ზუსტად 2,72%. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბოლო 6 თვეში არაგეგმიური შემოწმების დროს 465 ლიცენზირებადი ობიექტი გარე ვიდეო სამეთვალყურეო სისტემის არარსებობის გამო ან სტანდარტებთან შეუსაბამობის გამო დააჯარიმა, ხოლო 252 ობიექტს გაფრთხილება მიეცა. საერთო ჯამში არაგეგმიური შემოწმება 1640 ობიექტში ჩატარდა. სამინისტრო უახლოეს მომავალში არეალის კიდევ უფრო გაფართოებას გეგმავს და ამ ობიექტებს ლომბარდებით დაემატება, განმარტავენ უწყებაში. ენერგეტიკის განვითარების ფონდს კი ახალი ხელმძღვანელი ყავს და ის რომეო მიქაუტაცია. აქამდე ის ეკონომიკის მინისტრის მოადგილის თანამდებობას იკავებდა. ფონდის ხელმძღვანელის თანამდებობაზე მან თორნიკე რიჟვაძე შეცვალა, რომელიც აჭარის მთავრობის თავმჯდომარე გახდა.
ხე-ტყის იმპორტი დღე-დღესგან გათავისუფლდება. ამასთან დაკავშირებით პრემიერმა გააკეთა მთავრობის ხდომის დაწყებამდე გუშინ განცხადება. მამუკა ბახტაძის თქმით, ამ ნაბიჯით საქართველოში ხე-ტყის მოჭრას ექნება ნაკლები მოტივაცია და ასევე გარკვეული შეღავათები დაწესდება მორის და ფიცრის ექსპორტზე. ადმინისტრაციული ღონისძიებები არ არის მხოლოდ საკმარისი. შესაბამისად ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და დღეს ფინანსის სამინისტროს ეს ინიციატივა გამოაქვს მთავრობაზე, რომ ხე-ტყის იმპორტი განთავისუფლდება დღე-დღესგან, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ხე-ტყის მოჭრას ექნება ნაკლები მოტივაცია, ამასთან ერთად მნიშვნელოვანი შეზღუდვები დაწესდება საქართველოდან ეგრეთ წოდებული მორისა და ფიცრის ექსპორტზე. რეგულაციები არის ძალიან ჯანსაღი და მნიშვნელოვანი იმ გამოწვევებიდან გამომდინარე, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში პროცესები თითქმის მთელი ქვეყნის მასშტაბით ხე-ტყის უკანონო მოპოვებასთან დაკავშირებით საგამოძიებო მოქმედებებს დაუკავშირდა. ხე-ტყის უკანონო მოპოვებაზე საგამოძიებო მოქმედებები ტარდება იმერეთის, აჭარის, კახეთის, გურის, რაჭა-ლეჩხუმის, ქვემო სვანეთის, შიდა ქართლის, სამცხე-ჯავახეთის და სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონებში. გუშინვე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა თქვა, რომ უწყება სატყეო კოდექსზე მუშაობს. მისივე განმარტებით, სავარაუდოდ კვირის ბოლოსთვის კოდექსი მთავრობაზე იქნება წარდგენილი და მინისტრი ამბობს, რომ ტყე დღეს საშეშე და გათბობის მიზნით გამოიყენება, რაც აუცილებლად შესაძლებელია და ლევან დავითაშვილის განმარტებით ეს საკითხი ძალიან სერიოზულ რეფორმას მოითხოვს და მასზე პრემიერი თავის ეკოპოლიტიკაში ისაუბრებს. სხვათა შორის დღეს მამუკა ბახტაძეს ექნება სწორედ ეკოპოლიტიკასთან დაკავშირებით გარკვეული პრეზენტაცია. ისევ გუშინ და ისევ ხე-ტყის უკანონო მოპოვებასთან დაკავშირებით ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო უწყებამ გუშინ განცხადება გაავრცელა. სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის განმარტებით ჭუბერსა და ხაიში სპეცრაზმის მობილიზების საჭიროება გამოიწვია იმან, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ გზა გადაკეტა, ქვებით და ხელჯოხებით დააზიანა საგამოძიებო სამსახურის ავტომობილი და საფრთხე შეუქმნა საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. ამასთან დაკავშირებით ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თბილისის მთავარმა სამმართველოს უფროსმა გააკეთა განცხადება და განმარტა, რომ ამ ეტაპზე საგამოძიებო მოქმედებები ტარდება ხე-ტყის გადამამუშავებელ 39 საწარმოში, ასევე დამატებით გამოვლენილია რეგისტრაციის გარეშე მოქმედი ხის სახერხი 20 საამქრო, ამოღებულია ათეულობით კუბური მეტრი ხის მასალა და ასე შემდეგ. ამოღებულია ათეულობით კუბური მეტრის ხის მასალა. ამასთან ხე-ტყის მასალის რეალიზაციის კანონიერების შესწავლის მიზნით საგამოძიებო და შემოსავლების სამსახურის თანამშრომლების ერთობლივად გატარებული ღონისძიებების შედეგად ქალაქებში თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში არსებულ ბაზრობებზე მიმდინარეობს ხე-ტყით მოვაჭრე 150-ზე მეტ ობიექტზე ინვენტარიზაცია. მთავრობა წელს ყურძნის მოსავალს საერთოდ არ დაასუბსიდირებს. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა მთავრობის სხდომის დამთავრების შემდეგ ჟურნალისტებს მიაწოდა ინფორმაცია. ლევან დავითაშვილთან გასაუბრების საშუალება ჩვენ გადაცემის მსვლელობისას გვექნება, თუმცა ვნახოთ რა განცხადება გააკეთა გუშინ სახელმწიფო კანცელარიაში. ჩვენ შევაფასეთ, რომ ჩვენი ჩართულობა საჭირო არ არის, ჯანსაღი საბაზრო მოთხოვნა და მიწოდება დააბალანსებს, მათ შორის დაადგენს ფასს, ისეთ ფასს, რომელიც ვფიქრობ, რომ მასტიმულირებელი იქნება დარგის განვითარებისთვის მომავალში და ამ შემთხვევაში ჩვენი ჩარევა ნამდვილად ზედმეტი იქნება, ანუ სულ საბაზრო ეკონომიკის პირობებითში განისაზღვრება როგორც ფასი, ისე მიწოდების პრინციპები და შესაბამისად სახელმწიფოს ჩართულობა ნამდვილად ზედმეტია. ღვინის ინდუსტრიის მთავარი გამოწვევა დაბალი მოსავლიანობა, არასათანადო ინფრასტრუქტურა, ღვინის ფალსიფიცირება და ასევე ვაჭრობის დაფინანსება. პერსპექტივები კი დიდი აქვს. მზარდი საექსპორტო ბაზრები, ღვინის ტურიზმი, ქვევრის ღვინის და ნიშური ღვინის წარმოების შესაძლებლობა, მზარდი ადგილობრივი მოხმარება, მაღალხარისხიან ბოთლის ღვინოზე. ბაზრის გალტენ-ტაგარტის გამოკვლევებმა და ექსპერტების ჩართულობამ საქართველოს ბანკის კორპორატიულ კლიენტებს სპეციალური ანგარიშის წარდგენის შესაძლებლობა მისცა და სპეციალური მოხსენების წარდგა ამასთან დაკავშირებით ლიზა გრანიკი. კვლევის მიხედვით ღვინის წარმოების და მოხმარების ზრდა რეალისტურია. ამასთან ღვინის ადგილობრივ მოხმარებას ტურიზმი ნამდვილად ასტიმულირებს, აღნიშნავენ ამ ანგარიში. ასევე მასში გაანალიზებულია ღვინის როლი ქვეყნის ეკონომიკაში.
სხვათა შორის Booking.com-მა 6 საოცარ და ნაკლებად ცნობილ ღვინის მიმართულებასთან დაკავშირებით წერისას აღნიშნა, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება საქართველოა. ვენახები საქართველოში ნეოლითის პერიოდიდან არსებობს და უნიკალური დამზადების წესით ხასიათდება. ეს მეთოდი კი დღემდე აქტიურად გამოიყენება და ყურძენი ქვევრში ინახება, წერს Booking.com-ი. სტატიაში ასევე ნათქვამია ისიც, რომ საქართველოში დიდი რაოდენობის ენდემური ჯიშია გადარჩენილი, რომელთა ტრადიციული დამუშავებაც საქართველოს უნიკალურ და საოცრად ხარისხოვან ღვინოს აძლევს. ასევე ნახსენებია ლევანტოს აპარტამენტები, რომელიც ძველ თბილისში მდებარეობს და სტატიის მიხედვით Booking.com-ის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და მოთხოვნადი ადგილია დედაქალაქში შესანიშნავი ცენტრალური ლოკაციით და რამდენიმე ასეული მეტრით არის ის დაშორებული ცენტრალური უბნიდან. გარდა ამისა, სიაში მოხვდა ისეთი ადგილებიც Booking.com-ის სტატიაში, როგორებიც არის მაგალითად კანადა, რუმინეთი, ხორვატია, ტასმანია და ტეხასი. ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მიერ დაანონსებული მიწის რეფორმა რა არის საჭირო იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობა უფრო ეფექტიანი გახდეს, სექტორში ჩადებული ასობით მილიონი შედეგის მომტანი ვერ გამოდგა, მუშიყში სოფლის მეურნეობის წილი კი მცირდება. რას გულისხმობს პრემიერის მიწის ახალი რეფორმა, ეს უცნობია, თუმცა სპეციალისტებს გარკვეული რეკომენდაციები უკვე აქვთ. რა უნდა გაითვალისწინოს მთავრობა მიწის ახალი რეფორმისა, სალომე მეცხვარიშვილი დაინტერესდა და აზრიც მოიკითხა. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ სოფლის მეურნეობა ერთ-ერთ პრიორიტეტად გამოცხადდა. ბოლო 6 წლის განმავლობაში სახელმწიფო ბიუჯეტიდან სოფლის მეურნეობის პროგრამების მხოლოდ ნაწილში 700 მილიონამდეა დახარჯული. ამის მიუხედავად შედეგი პრაქტიკულად არ ჩანს. ბოლო წლებში მშპ-ში სოფლის მეურნეობის წილი მცირედით იცვლებოდა. 2017 წელს კი თითქმის 1%-იანი კლება ფიქსირდება. სოფლის მეურნეობა რომ ეფექტიანი არ არის, ეს პრემიერმა მამუკა ბახტაძემაც აღნიშნა და მიწის ახალი რეფორმა დააანონსა. Შეგვჭირდება ახალი მიწის რეფორმა, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ გადავიდეთ სრულფასოვან მომგებიან ეკონომიკური სექტორის შექმნაზე. დღეს სამწუხაროდ სოფლის მეურნეობის ნაწილში არის ისევ ნატურალური მეურნეობა. ჩვენი მოსახლეობის 50%-ია დასაქმებული დღეს სოფლის მეურნეობაში. რა თქმა უნდა, ეს იწვევს მხოლოდ სიღარიბეს, ის ვერ იწვევს განვითარებას. ჩვენ ეს კარგად გვესმის და ამ მიმართულებით იქნება ძალიან ფუნდამენტური რეფორმები. როგორი იქნება მიწის ფუნდამენტური რეფორმა პრემიერს მაშინ არ დაუკონკრეტებია დღეს ამაზე საუბარი უჭირთ საქართველოს პარლამენტშიც. უნდა იყოს თუ არა ჯარიმები პირებისთვის, რომლებიც მიწას არ დაამუშავებენ, რაზეც სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრი საუბრობდა. გელა სამხარაულს თავისი მოსაზრება აქვს. ვინც ფლობს ქვეყანაში სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწას, მან უნდა თავისთავად ცხადია უნდა გადაიხადოს ქონების გადასახადი. ხო და ეს ასეც არის დღეს განმავლობაში. რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვინც მუშაობს, ვინც ამუშავებს და ასე შემდეგ, იმათ შეიძლება გარკვეული ახალისება ჰქონდეთ სახელმწიფოსგან. იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობა მომგებიანი და ეფექტიანი გახდეს, პირველ რიგში სოფელი უნდა განვითარდეს. ასეთია ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელის მოსაზრება. ნინო ზამბახიძე ამბობს, რომ მიწის რეფორმა აუცილებლად უნდა განხორციელდეს და საბოლოოდ გაირკვეს, რა ნაწილი ეკუთვნის სახელმწიფოს და რა ნაწილია კერძო საკუთრებაში. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ რეგიონები განვითარდეს, რეგიონებში გახდეს სერვისები ხელმისაწვდომი, რომ ეს ადამიანები, რომლებიც დღეს ნებსით თუ ნებლიეთ გამხდარი ფერმერები გადავიდნენ სხვა მიმართულებაში, ანუ დასაქმდნენ, სხვა ეკონომიკური შემოსავალი ჰქონდეთ და შემდეგ მიიღეთ საშუალება, რომ თავიანთი სავარგულები ან გააქირავონ, ან გაამსხვილონ და შექმნან სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივები, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ეკონომიკური დოვლათი შეიქმნას ამ მიწაზე. აისეტის მკვლევარი მიწის რეფორმის ფუნდამენტურ ნაწილად მიწის რეგისტრაციას მიიჩნევს. მიუხედავად იმისა, რომ მიწის რეგისტრაციის რეფორმა მთავრობამ 2 წლის წინ დაიწყო, რომლის ფარგლებშიც რეგისტრაცია უფასოდ ხორციელდებოდა, მკვლევარი მიიჩნევს, რომ საბოლოო მონაცემები მაინც არ არსებობს, რაც სოფლის მეურნეობის განვითარებას ხელს უშლის. უმეტესად აქცენტი არის გაკეთებული სპორადულ მიდგომაზე, რაც ეფუძნება ადამიანების ნებასურვილს, ამ შემთხვევაში მიწის მესაკუთრის ნებასურვილს, რომ მივიდეს და დაარეგისტრიროს. ეს მთელ მსოფლიოში შეიძლება აძლევს რაღაც სტიმულს ფერმერს, მაგრამ სრულყოფილად მიწის რეგისტრაციას ვერანაირად ვერ უწყობს ხელს. ამიტომ მიზანშეწონილია, რომ მოხდეს მიწის სრულყოფილი რეგისტრაცია, ანუ სისტემური მიდგომით, რასაც ქვია, რომელსაც სახელმწიფო როგორც ასეთი საკუთარ თავზე იღებს. საჯარო რეესტრის მონაცემებით მიწის რეფორმის ფარგლებში წარმატებით დარეგისტრირდა 511,000 მიწის ნაკვეთი, თუმცა ქვეყნის რა ფართობზეა საუბარი, ცნობილი არ არის.
ლარი დოლარის წყვილი 2 ლარსა და 45 თეთრზე, ევროს ფასი 2 ლარი და 86 თეთრია. ნახავთ ახლა უკვე გრაფიკზე. ლირა 50 თეთრი პასუხს, ფუნტ სტერლინგის ყიდვა 3 ლარად და 23 თეთრად შეგეძლებათ. ქართული საბანკო სექტორის სიახლეებზე მოგახსენეთ დასაწყისში საკმაოდ მნიშვნელოვანი და სასიხარულო ამბავი პირადად ჩემთვისაც საერთაშორისო ციფრულ გამოწვევებსაც იდეაში საქართველოს ქართული საბანკო სექტორი ძალიან წარმატებით პასუხობს. მათი ნაწილი პრაქტიკულად სრულად გაციფრულდა, ნაწილი კი ისეთ ინოვაციურ პროდუქტებს ნერგავს, რაც მოხმარებელს დისტანციურად ინტერნეტით თუ მის გარეშე ოპერაციების განხორციელების საშუალებას აძლევს. ონლაინ მოხმარებელთა 90%-ზე მეტი TBC-სა და საქართველოს ბანკზე მოდის. აღსანიშნავია ისიც, რომ ბანკები, რომლებიც ციფრულ არხებზე გადავიდნენ 2018-ში უკვე ინტერნეტ მობაილ ბანკინგის მომხმარებელთა მზარდი რაოდენობით გამოირჩევიან. მაგალითისთვის დღეისთვის ინტერნეტ ბანკინგით პროკრედიტ ბანკის მომხმარებელთა 70% სარგებლობს. VTB ბანკის მომხმარებელთა რაოდენობა 2017 წლის 31 დეკემბერთან შედარებით 20%-ით არის გაზრდილი. 57201 მომხმარებლამდე. დიახ, Silk Road ბანკის შემთხვევაში კი მომხმარებელთა რაოდენობა ასევე 3.2-ჯერ გაიზარდა და თითქმის 2500 შეადგინა. მოდი, ამასთან დაკავშირებით ძალიან მოკლე ვიდეო ვნახოთ, ვიდრე პირდაპირ ამინდის პროგნოზზე გადავალთ, რომელსაც ანა წარმოგვიდგენთ. ვნახოთ Forbes-ის მიერ მომზადებული კიდევ ერთი საინტერესო ვიდეო. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამით რაც შეეხება გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელია. შესაბამისად, როგამშვიდობით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმაც და ელჭექით ცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში 31 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში მაქსიმუმ 30 გრადუსი იქნება დღეს, ქობულეთში 31, ფოთში 32 და ქუთაისში 35 გრადუსი. ზუგდიდში 33 გრადუსია მოსალოდნელი, ოზურგეთში 35, ონში 33, გორში 38 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ცხინვალში 37, მარნეულში 27 გრადუსი იქნება, რუსთავში 38. ახალციხეში დღის განმავლობაში მცირე წვიმა მოსალოდნელი და 35 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც ბორჯომში, ოღონდ აქ უნალიქოთ ჩაევლის დღე. ბაკურიანი შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი 28 გრადუსი დაფიქსირდება, ანალოგიური ტემპერატურა იქნება ახალქალაქშიც მაქსიმუმ, სტეფანწმინდაში კი მცირე წვიმას ელოდებიან და 24 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი. თელავში საღამო საათებში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა თან ელჭექის ფონზე, მაგრამ დღის განმავლობაში მაინც 36 გრადუსს ელოდებიან. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, ცვალებადი მიმართულების ქარიც იქროლებს და ტემპერატურა იქნება 27 გრადუსი. ანა, მადლობა. ხანმოკლე და ხშირი წვიმები დედაქალაქშიც არ გვაწყენს. საკმაოდ მესამე დღეა, საკმაოდ ჩამოცხა, არა ჩაიხუთა უფრო რა. ჟანგბადის ნაკლებობა გვაქვს. კარგი, გავიდეთ ცოტა ხნით პაუზაზე, სარეკლამოზე. მეტი შემოსავლები BMG-ს და TV Pirvels და სულ მალე უკვე დაგიბრუნდებით ჩვენი პირველი სტუმრით. მოდი კიდევ ერთხელ ამასობაში გადავხედოთ საქმიანი დილის დღევანდელ გეგმას.
27 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ირაკლი ქაშიბაძე, მიხეილ ქურდაძე, ნინია მაჭარაშვილი წიგნის დროს თაკო მეგრელიშვილ ჯონსონს უთმობს. გვერდდება ლევან დავითაშვილი, ნინი ლონგურაშვილი და ემილ ავდალიანი. ეთერის ბოლოს ელენე კვანჭილაშვილი. დილა საქმიანია TV Pirveliზე. $1,573,561 ლარით სოციალურად დაუცველი მოსახლეობის მოხმარებული ელექტროენერგიის ღირებულება ნაწილობრივ დასუბსიდირდება. მომეტებული საფრთხის შემცველი მძიმე, მავნე და საშიშ პირობებიანი სამუშაოების ჩამონათვალი და ამ სამუშაოებზე შრომის უსაფრთხოების ნორმების შემოწმების წესი დადგინდა. როგორი იყო პროგრამის საწარმოო საქართველოში სარგებლიანობა, ეს სპეციალური კვლევით გაირკვევა. ბიზნესი ახლებებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. შახტის მართვა სახელმწიფოს საქმე ნამდვილად არ არის. ჩვენი ამოცანაა, რომ ხედავდეთ კონკრეტულ სტრატეგიას, რომელიც ამავე დროს მოქალაქეებისათვის ადვილად დასანახია, განსაკუთრებით კი ადგილობრივი მცხოვრებლებისათვის. ასეთია პასუხი პრემიერ-მინისტრისა, რომელიც გუშინ მთავრობის სხდომის დაწყებამდე გამართულ პრესკონფერენციაზე კითხვისას მან დააფიქსირა. კითხვა კი ამაში მდგომარეობდა საქნახშირის მიერ შახტის სახელმწიფოს დასუბსიდირებასთან დაკავშირებით გამოთქმულ მზაობას აქვს თუ არა რაიმე პერსპექტივა. მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, რომ ეს სექტორი საკმაოდ მნიშვნელოვანია, მაგრამ ადამიანის უსაფრთხოებასა და სიცოცხლეზე მაღლა ვერაფრის დაყენება ვერ მოხდება. გარდა ამისა, პრემიერი ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც რამდენიმე საკითხი დაზუსტდება, სახელმწიფო მზად არის ნებისმიერ ინვესტორს დაეხმაროს. მისივე განცხადებით, მას შემდეგ, რაც გარკვეულ საკითხებზე იქნება დასკვნები, მასე იქნება პრინციპული საუბარი, მათ შორის საქნახშირის წარმომადგენლებთან. შახტის მართვა სახელმწიფოს საქმე ნამდვილად არ არის. ჩვენი ამოცანა არის, რომ ჩვენ ვხედავდეთ კონკრეტულ სტრატეგიას, რომელიც არის ამავე დროს ადვილად დასანახი მოქალაქეებისთვის, განსაკუთრებით ადგილობრივი მცხოვრებლებისთვის, რომ საქმიანობა და მათი სამუშაო ადგილები არის პროგნოზირებადი. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ და მე განვაცხადე კიდევაც, რომ ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი სექტორი გახლავთ ეს, მაგრამ ადამიანის სიცოცხლეზე და მის უსაფრთხოებაზე მაღლა ვერაფერს ვერ დავაყენებთ. ამიტომ მივიღე ის გადაწყვეტილება, რაც მივიღე, რომ შახტები, ყველა შახტა უნდა იყოს დალუქული, მანამდე სანამ ჩვენ არ მივიღებთ კონკრეტულ დასკვნას ორი მიმართულებით. პირველი ეს გახლავთ გამოძიება, რომელსაც ხელმძღვანელობს შინაგან საქმეთა სამინისტრო, იმიტომ რომ იცით, არაერთი რეკომენდაცია არსებობდა შახტაში შრომის უსაფრთხოების გაზიარებასთან დაკავშირებით. და ძიება სწორედ ამ საკითხზე მიმდინარეობს, რომ პირველი ჩვენ ვიცოდეთ კონკრეტული სურათი, თუ რამ გამოიწვია ეს ტრაგედია და მეორე, რამდენად შესრულდა ის რეკომენდაციები, რომელიც იყო გაჟღერებული. ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანის აზრით კი საერთაშორისო სავალუტო ფონდის კვლევის გამოქვეყნება დადებითი მოვლენაა, მაგრამ მთავარი მისი გათვალისწინებაა. მან სავალუტო ფონდის კვლევის დამალვის შესახებ ექს-პრემიერ ბიძინა ივანიშვილის განცხადების კომენტირებისას აღნიშნა ეს და განმარტა, რა შემთხვევაში არ ჯდება კვლევის გასაჯაროება. მისი თქმით, 2016 წლის მიმოხილვაში პრობლემურ საკითხებს შორის დასახელებული იყო მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, მაკროეკონომიკური სტაბილურობა, საგარეო ბალი, ასევე ფიზიკურ პირების საოჯახო მეურნეობების მაღალი დაკრედიტება. მინისტრი ფიქრობს, რომ ეს ტენდენცია და მზარდი ტემპი ერთ-ერთ რისკ ფაქტორად შეიძლება იყოს აღიარებული. ამასთან მან მედიას მოუწოდა, რომ გაიცნონ 2018 წლის 27 ივნისის მიმოხილვას, რომელიც მისივე შეფასებით ბოლო წლებში და შეიძლება საქართველოს ისტორიაშიც ყველაზე საუკეთესო დასკვნაა. არის ესეთი კვლევა 2016 წელს ეხება, რასაკვირველია, მაგრამ და არ გამოქვეყნებულა. საჯაროდ შუალედური დასკვნა იქ ეძახიან სპეციალური ესე ვთქვათ ტერმინია მაგის, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში მიმოხილვა შეგვიძლია დავარქვათ რა. რაც შეეხება არსებობს ეს კვლევა არ გამოქვეყნებულა, ზოგადად გეტყვით სისტემას, რომ რის მიხედვით ქვეყნება, არ ქვეყნება. ეს არის ესე ვთქვათ მთავრობის და სავალუტო ფონდის ერთობლივი ნამუშევარი, როდესაც სრულდება მიდის დისკუსიები და თუ არ თანხმდებიან, შეიძლება მთავრობა არ ეთანხმებოდეს სავალუტო პირიქით რა მნიშვნელობა აქვს, კვლევა არ გამოქვეყნდეს.
მაკვლევაში ასახული ბევრი ესე ვთქვათ მომენტები და ნეგატიური მომენტები სრულად არის გათვალისწინებული დღევანდელი ხელისუფლების მიერ და ჩვენ აქტიურად მუშაობთ მის აღმოფხვრაზე. საჯარო არ ყოფილა, მაგრამ რასაკვირველი დეფიციტი იყო მაკროეკონომიკურ სტაბილურობაზე იყო კითხვები, საგარეობაზე, მაგრამ მე მოგიწოდეთ რომ თქვენ დაეკითხოთ 27 ივნისის 2018 წლის 27 ივნისის კვლევა თუ მიმოხილვა, სადაც მე ვიტყოდი რომ ბოლო წლებში შეიძლება საქართველოს ისტორიაში ყველაზე საუკეთესო დასკვნა არის დადებული. მთავრობამ დაამტკიცა განკარგულება, რომლის თანახმადაც საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 1,573,561 ლარი გამოიყოფა და ამ თანხით სოციალურად დაუცველი მოსახლეობის მიერ მოხმარებული ელექტროენერგიის ღირებულების ნაწილობრივი სუბსიდირებაა დაგეგმილი. სუბსიდირება შეეხება სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში რეგისტრირებულ იმ ოჯახებს, გარდა ამისა, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში რეგისტრირებული სოციალურად დაუცველი ოჯახებისა და იმ ადამიანების, რომელთა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის მაჩვენებელით სარეიტინგო ქულა ტოლია ან არ აღემატება 70,000. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა კი 2018 წლის 1 იანვრიდან დღემდე ნარჩენების მართვის კოდექსის დარღვევის 351 ფაქტი გამოავლინეს. ნარჩენების მართვის კოდექსის დარღვევის ყველაზე მეტი 78 ფაქტი დაფიქსირდა ქვემო ქართლის რეგიონული სამმართველოს სამოქმედო ტერიტორიაზე, აჭარას და გურის რეგიონული სამმართველოს მასშტაბით კი 48 ფაქტია აღრიცხული. დასავლეთის რეგიონულ სამმართველოში 51, სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონული სამმართველოს სამოქმედო ტერიტორიაზე 37, კახეთში 18 და აღმოსავლეთის რეგიონულ სამმართველოში 33 ფაქტი. სამცხეთ-ჯავახეთის შემთხვევაში 18 ფაქტია დაფიქსირებული, თბილისში კი 68. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა 2 კილოგრამამდე მუნიციპალური ნარჩენით გარემოს დანაგვიანების 49 ფაქტი გამოავლინეს, რაც 80 ლარის ოდენობის ჯარიმას ითვალისწინებს და იგივე ქმედება ავტოსანტრანსპორტო საშუალებიდან თუ არის ჩადენილი და ეს 35 ჯერ დაფიქსირდა 120 ლარიან ჯარიმას გულისხმობს. 1 მეტრ კუბის მოცულობის სამშენებლო ან სხვა ინერტული ნარჩენებით გარემოს დანაგვიანების 14 ფაქტია აღრიცხული, რაც ფიზიკური პირებისათვის 200 ლარიან ჯარიმას გულისხმობს, იურიდიული პირების შემთხვევაში კი 500 ლარის ოდენობით ჯარიმას ითვალისწინებს. საქართველოს მთავრობა მომეტებული საფრთხის შემცველი მძიმე, მავნე და საშიშ პირობებიანი სამუშაოების ჩამონათვალი და ამ სამუშაოებზე შრომის უსაფრთხოების ნორმების შემოწმების წესი განსაზღვრა. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ ამ სამსახურებში შრომის ინსპექტირებისათვის სასამართლოს დადგენილება საჭირო აღარ იქნება. ევროკავშირთან ასოცირების ვალდებულებით ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ 2019 სექტემბრიდან უკლებლი ყველა ინდუსტრიაზე გავცელდეს ეს წესები. თუმცა ჩვენ ვეცადეთ, რომ წინსწრებით გაგვეკეთებია და გაგვეცელებია მომატებული საფრთხის ინდუსტრიებზე. რაც შეეხება ინსპექტირების წესებს, ადრე თუ იყო, რომ სასამართლოს დადგენილება ჭირდება, ეს ფაქტორი მოიხსნა და გაიწერა რისკ ჯგუფები გეგმიურზე და არაგეგმიურ შემოწმებაზე, როგორც შევლენ შრომის ინსპექტორები. როგორი იყო პროგრამის საწარმოო საქართველოში სარგებლიანობა, ეს სპეციალური კვლევით უნდა გაირკვეს. კვლევის ჩატარებაზე კი ტენდერი გამოცხადდა, რაშიც 350,000 ლარი უნდა დაიხარჯოს. კვლევის შედეგად ორი საკითხი გაირკვევა, რა სარგებელი მიიღეს მონაწილე კომპანიებმა და როგორი გავლენა ჰქონდა პროგრამას მის ბენეფიციარებსა და მთლიანად ეკონომიკაზე. ჯამში დაგეგმილია იმ 100 კომპანიის საქმიანობის შეფასება, რომლებთან ხელშეკრულების გაფორმებიდანაც 2 წელი ან მეტი პერიოდია გასული. გარდა შეფასებითი კვლევისა, კვლევა სარეკომენდაციო კომპონენტს მოიცავს და როგორც თავად კომპანიებისთვის იქნება ის, ისე პროგრამის საორგანიზაციო ნაწილის გაუმჯობესების კუთხით. ამ კვლევის შეფასებით კი ნაწილი მიმდინარე წლის ნოემბერში დასრულდება, რეკომენდაციები კი უკვე ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ მომავალი წლის მარტის ბოლოსთვის უნდა მოამზადოს. საქართველოს მთავრობამ ატმოსფერული ჰაერის სტანდარტიც დაამტკიცა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან აღნიშნა, რომ 1 აგვისტოდან ინერგება ჰაერის ხარისხის ევროპული სტანდარტები, რომელიც საშუალებას იძლევა ქვეყნის მასშტაბით ატმოსფერული ჰაერის ხარისხის შეფასება თანამედროვე ევროპული სტანდარტების გამოყენებით მოხდეს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგს ახორციელებს, როგორც ლოკალური, ასევე მობილური სადგურების მეშვეობით და ასევე
ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ქსელის განახლება გაფართოებაზე მიმდინარეობს მუშაობა. ჩვენ გვექნება ატმოსფერული ხარისხის შეფასება მოხდება ევროპული პრინციპების მიხედვით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დიდი ეკოლოგიური პოლიტიკის ნაწილია, ერთ-ერთი ნაბიჯი, რომელზეც პრემიერ-მინისტრი აქტიურად საუბრობს ეკოპოლიტიკაზე და უახლოეს ხანებში იქნება ძალიან კომპლექსური პრეზენტაცია, რომელიც შეეხება ზოგადად მწვანე პოლიტიკას, მწვანე ეკონომიკურ პოლიტიკას და მწვანე ეკონომიკას. მთავრობამ საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს დებულება დაამტკიცა. ადმინისტრაციის განცხადებით, საჯარო და კერძო პარტნიორობის რეფორმა საჯარო და კერძო თანამშრომლობის გამჭვირვალე, ეფექტიან და თანამედროვე სამართლებრივ და ინსტიტუციურ ჩარჩოს წარმოადგენს, რომელიც ხელს სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის თანამშრომლობის გაღრმავებას შეუწყობს, საინვესტიციო და ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას და შექმნის ასევე ინვესტიციებისათვის მიმზიდველ გარემოს. ახლად შექმნილი სააგენტო წაახალისებს საზოგადოებრივ საჭიროებაზე ორიენტირებული პროექტების განხორციელებას და უზრუნველყოფს ინსტიტუციური შესაძლებლობების განვითარების ხელშეწყობას, აღნიშნავენ ისინი. სააგენტოს ძირითადი ფუნქცია კი საჯარო და კერძო თანამშრომლობის ფარგლებში საზოგადოებრივი მნიშვნელობის პროექტების ეფექტურად განხორციელების უზრუნველყოფა, გამჭვირვალე მექანიზმების და საერთაშორისო გამოცდილების დანერგვის ხელშეწყობის უზრუნველყოფა იქნება. მიგრაციის საერთაშორისო ცენტრმა ვიზა ლიბერალიზაციიდან დღემდე არსებული ვითარების შესახებ მედიისათვის გუშინ პრესკონფერენცია გამართა. ცენტრის წარმომადგენლებმა სავიზო რეჟიმის ამოქმედებიდან დღემდე დარღვევების და თავშესაფრის მსურველთა რაოდენობის შესახებ სტატისტიკაც წარმოადგინეს. თემის მიმოხილვით ახლა თათია ჩაფიჩაძე გვერდება. თათია, საინტერესოა, იზრდება თუ არა დარღვევებისა და სტატუსის მიღების საქართველოს მოქალაქეების რიცხვი, მას შემდეგ რაც ვიზა ლიბერალიზაცია ამოქმედა. მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი მარკ ჰულსტის ინფორმაციით 2018 წლის 6 თვეში გერმანიაში თავშესაფარი საქართველოს 2700-მა მოქალაქემ მოითხოვა. დროის იმავე პერიოდში თავშესაფრის მოთხოვნით 470-მა პირმა მიმართა ბელგიას, 190-მა შვედეთს, 200-მდე კი ნიდერლანდებს. როგორც ჰულსტმა განმარტა, მიუხედავად ამ რიცხვებისა, ბოლო თვეების განმავლობაში დიდ მიმღებ ქვეყნებში თავშესაფრის მოთხოვნის მსურველთა რაოდენობა კლებადია. ყველაზე დიდი მიმღები ქვეყანა ბოლო დროს მით უმეტეს არის ბუნებრივად გერმანია, თქვენთვის ცნობილი იქნება. წელს თუ მაგალითად 2700-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე მოითხოვა თავშესაფარი გერმანიაში, ივნისის ჩათვლით გულისხმობ. ეს ციფრი ბოლო 2 თვეში, მაის-ივნისში აშკარად უფრო დაბალი იყო ვიდრე წინა თვეებში. წლის პირველი 6 თვის ციფრები, რო შეადარებ შაშანდელი 6 თვის, პირველი 6 თვის ციფრებთან, ჩანს რომ მათება არის 23%, შვედეთზე მაქვს საუბარი. ბელგიაში თუ უხურებ მოვლენებს, პირველი 6 თვის წლევანდელი წლის ციფრი არის ზუსტად იგივე, რაც მთელი შაშანდელი წლის ციფრი იყო, 470. მიგრაციის საერთაშორისო ცენტრის მონაცემებით ასევე ირკვევა, რომ ავსტრიაში 2017 წელს თავშესაფარი მოითხოვა საქართველოს 468 მოქალაქემ, 2018 წლის 6 თვეში კი ეს რიცხვი 150 შეადგენდა. ფინეთში დარჩენის სურვილი გასულ წელს გამოთქვა 62 პირმა, წელს 6 თვეში კი უკვე 82-მდეა ეს მონაცემები გაზრდილი. მიუხედავად სურვილისა, საინტერესო ალბათ რაც იღებენ საქართველოს მოქალაქეები. ამ კითხვის საპასუხოდ მინდა გითხრათ, რომ ევროპის ქვეყნებში საქართველოს მოქალაქეების დაკმაყოფილების მაჩვენებელი ფაქტობრივად ნულოვანია. როგორც მარკ ჰულსტმა განმარტა, გერმანიას ბოლო 6 თვეში ლტოლვილი სტატუსი არავისთვის მიუწია, მხოლოდ 1% შეადგენს მათი რიცხვი, ვინც დროებითი თავშესაფარი მიიღო, რაც იმას ნიშნავს, რომ გარკვეული დროის შემდგომ ისინი უკან უნდა დაბრუნდნენ. აღსანიშნავია, რომ მთავარი მიზეზი თავშესაფრის მიღების არის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ასევე ნულოვანია ეს მონაცემი შვედეთის შემთხვევაშიც, როგორც ცენტრში განმარტავენ, ვიზო რეჟიმის ამოქმედების შემდეგ მათი მხრიდან სტატუსის მიღება გამკაცრდა. ერთი სტატუსი არის უშუალო თობილი სტატუსი. ფაქტურად არც ერთი საქართველოს მოქალაქე უშუალოდ თობილი სტატუსი არ და ვერ მიიღებს. საუბარი უფრო არის დროებითი საცხოვრებელი უფლება სხვადასხვა მიზეზების გამო, რის გამო პირი ვერ ბრუნდება, ან პირს ვერ აბრუნებენ საქართველოში. შვედეთში ფაქტურად უკვე 0% არის, თუნდაც ის დროებითი სტატუსის მინიჭებაც ფაქტურად არ ხდება უკვე შვედეთში.
მიგრაციის საერთაშორისო ცენტრის ინფორმაციით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტში საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებით რეადმისიის მოთხოვნით წელიწადში ევროპის ქვეყნებიდან დაახლოებით 1250-მდე შეტყობინება იგზავნება, რასაც საქართველო 95% შემთხვევაში აკმაყოფილებს. მადლობა თათიას საინტერესო მიმოხილვისათვის და სტატისტიკისათვის. ჩვენ კი შემდეგ სტუმარს უნდა უგრძნოთ ბავარიას ლუდის ფესტივალი, რომელიც აფხაზეთის მთებიდან დაიწყო და მთელ საქართველოზე ვრცელდება. ყველა დიდ ქალაქში ჩატარდება. ქართული ლუდის კომპანიამ ფესტივალის სტარტის ადგილად აფხაზეთის ტერიტორია საგანგებოდ შეარჩია და განმარტებებს ამაზე მოვისმენთ უკვე სტუდიაში. ფესტივალი საკმაოდ მასშტაბურია და მონაწილეებისათვის კომპანიას ბევრი სიურპრიზიც აქვს მოზადებული. ამ სიურპრიზებსაც გაგვიმხელებენ მიხეილ ქურდაძეს, ქართული ლუდის ბრენდ მენეჯერის მოსპინძლობ საქმიანი სტუდიაში და მოგესალმებით. როგორია დილით ადრე საქმიანი დილაში? ჩვენ დილა. თავარია გრილა, ხო? ჩვენი დილა ყოველ საქმიანი იწყებენ. თან ადრე. თან ადრე. ნეტაპოგრეთ ჩვენ მაყურებელს მუდმივად ვაცნობდით ახალი ლოკაციების აღების შემდეგ, რაც ამ ფესტივალს ქალაქია, ხო უკვე? 10 ქალაქი არის დაგეგმილი, თუმცა ამ ეტაპზე ჯერჯერობით ჩატარებული არის 4 ქალაქი. შემდეგი ფესტივალი გვაქვს უკვე კვირას ბორჯომში, ეს იქნება მეხუთე, რიგით მეხუთე ქალაქი. მოდით ორი სიტყვით ბრენდის შესახებ ვთქვათ, ეს არის ჰოლანდიური ბრენდი ბავარია, რომელიც ბრენდით დაიწყო. ჩვენს ფესტივალებით გაინტერესებს, რომელიც 1719 წლიდან იწყება მისი ისტორია, ანუ ეს 300 წლიანი ბრენდი არის და საინტერესო არის ის, რომ ამ ბრენდს მართავს ოჯახური დინასტია უკვე ბევრი წლის განმავლობაში. წელს ბრენდის მესვეურება დღემდე გადავწყვეტეთ, რომ მომხმარებელთან კიდევ უფრო ახლო კომუნიკაციაში შევიდეთ და ამიტომ შემოვიტანეთ ესე ვთქვათ საერთაშორისო პრაქტიკა ლუდის ფესტივალების და მთელი საქართველოს მოვლა გადაწყვეტეთ. მე ვახსენე რომ განმარტებას მოვისმენთ აფხაზეთთან დაკავშირებით და შემდეგ რის მიხედვით დაგეგმეთ 10 ქალაქი რომ შეერჩეთ, გასაგებია ალბათ რაღაც სიდიდის და იმ კრიტერიუმების მიხედვით, რაც თქვენ გარკვეულ კვლევაში ამოგივიდოდეთ თავარ თქვათ ინტერესთან მეტ, მაგრამ მოდით მივყვეთ ჯერ აფხაზეთი და მე დანარჩენი ქალაქების თანმიმდევრულობა რის მიხედვით იყო. კი ბატონო, პირველი როგორც თქვენ ახსენეთ იყო საზღვრისპირა სოფელი რუხი, სადაც არის რუხში დიახ, სადაც არის მულტიფუნქციური საოჯო ცენტრი, მის ადმინისტრაციასთან ერთად მოვიფიქრეთ ეს ერთობლივი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ დაგვეწყო ფესტივალი სწორედ იქიდან, იმისთვის რომ ისე მიგვეწვნა ხმა, ესე ვთქვათ, და ფესტივალი უფრო მასშტაბური და მრავალფეროვანი ყოფილიყო. ფესტივალი თავისი შინაარსით არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ გარდა ლუდისა და გარდა ცოცხალი მუსიკისა, რომელიც ასე თუ ისე მიეჩვია ჩვენი მომხმარებელი, არის სხვადასხვა ტიპის თამაშები, ლუდთან დაკავშირებული თამაშები. ყველა მოსულ მომხმარებელს, ყველა მოსულ ადამიანს აქვს საშუალება, რომ მიიღოს ელემენტარული საჩუქარი, მიიღოს ლუდის საჩუქრად და რაც ყველაზე მთავარია, აქვს საშუალება, რომ გახდეს მთავარი პრიზის მფლობელი და გაემგზავროს უკვე ჰოლანდიაში, ბავარიის სამშობლოში. აქ მე დავიწყო თავიდან. აი, შემდეგი ქალაქი არის ბორჯომი, რომელიც კვირას იქნება. ბორჯომელები რისთვის უნდა იყვნენ მზად, რომელი საათიდან? მთელი დღე ლუდის სმა. არა მგონია მწარ გაკაჩო. ზახარხებენ ისედაც. მე ხო მთავარია დღესასწაული როგორი შეიძლება. მთავარია განწყობა. რა თქმა უნდა. გარემო სადაც მეტ ზაფხული არის, დასაწყისია არის 6 საათიდან ვიწყებთ ღონისძიებას. პირველ ეტაპზე არის მუსიკა, ფონური მუსიკა, სანამ ხალხი იკრიბება, შემდეგ უკვე სპეციალურად წამყვანი, რომელიც უკვე ჩვენთან ერთად მოგზაურობს, აქვს განსაზღვრული პროგრამა და მიყვებით ამ პროგრამას ან ვატარებთ სხვადასხვა ტიპის თამაშებს. თამაშებში მონაწილეობა არის აბსოლუტურად უფასო, რეგისტრაციის პრინციპი ქალაქიდან ქალაქამდე იცვლება იმის მიხედვით, რომ ყველას ქონდეს თანაბარი შანსი მონაწილეობის მიღების. და საღამოს რა ხდება? მე გათამაშებაც ამ ერთს ყოველ პროგრამა არის გაყოფილი ამ ესე რომ წამყვანი ატარებს თამაშებს, მე მიდის მუსიკალური მუსიკას ვინ არჩევს და რა პრინციპით ირჩევთ ამასაც კონკრეტული ქალაქების მიხედვით ადგენთ? მუსიკა ბენდი იცვლება, კი ბატონო, ისევ და ისევ ქალაქების პრეფერენციებიდან გამომდინარე. ამჯერად ჩვენ მოყოლება ჯგუფი არა, რომელიც შექმნის მუსიკალურ განწყობას ბორჯომში. როდემდე გაგრძელდება ეს? ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ შემდეგ ქალაქი იქნება აუცილებლად ბათუმი და გადავდივართ ზღვისპირეთ ქალაქში. შემდეგ გადავდივართ უკვე სექტემბერში და სექტემბერში ჩავატარებთ გორში და სავარაუდოდ თბილისში ჩავატარებთ ორ ფესტივალს, დავუყოთ ესე ვთქვათ თბილისს და სექტემბერში დასრულდება და გამოვლინდება უკვე იმ ადამიანის ვინაობა, ვინც მთავარი პრიზის მფლობელი გახდება. როგორ არის იცით, ყველა ქალაქს ყავს თავის გამარჯვებული და შესაბამისად თავისი ელჩი, თავისი წარმომადგენელი, რომელთან ერთადაც ყველანი უკვე სექტემბრის მეორე ნახევარში წავალთ და
უკვე ჰოლანდიაში გვიმასპინძლებს ბავარიის ოჯახი. ანუ 10 გამარჯვებული გვეყოლება. 10 გამარჯვებული გვეყოლება. ბრენდ ამბასადორები ხდებიან, მიშა, მეშლება თუ ერთგვარად ამასთან მიახლოებული სტატუსი არა? დაახლოებით, ხო? სტატუსი დაახლოებით იგივე იქნება. კი, უბრალოდ თავის ქალაქში შეიძლება იყოს, რომ წარმომადგენლები იქნებიან თავიანთი ქალაქების უკვე იქ. ეს არ იქნება ქართული ლუდის კომპანიის, მე მოდი ცოტა ის იმას ვიზავ, იმიტომ რომ ზედაზენზეა მეგობრებო საუბარი, ცხადია ჩვენთვის ერთ-ერთ გამორჩეულ კომპანიაზე და მინდა ვისარგებლო მიხეილ ქურდაძის ჩვენთან ყოფნით და ვიცი რომ კომპანია არასეზონურობიდან გამომდინარე მუდმივ სიახლეებშია, ეს იქნება სხვადასხვა პროდუქცია, ეს არ არის ერთ ფესტივალი, რომელსაც მოიცავთ მთელ საქართველოს ერთადერთი სიახლე. შეგიძლიათ თუ არა ბრძანოთ ან დაანონსოთ რაიმე სიახლეები ჩვენ სეზონის ბოლოსკენ ავართ, რომ ვიცოდეთ ზედაზენის გეგმებთან დაკავშირებით. ისიც როგორ ბაზარი მუდმივად არის ცვალებადი. ამიტომ მოდით კონკრეტული სიახლის დასახელებით თავ შევიკავებთ, თუმცა ცვლილებასთან ერთად ჩვენი კომპანია ყოველთვის ადაპტირდება და შეგვიძლია თამამად ვთქვათ ალბათ რომ წელს ჩვენი აქტივობები საკმაოდ გამორჩეული იყო, ძალიან ბევრი სიახლე შევთავაზეთ ჩვენს მომხმარებელს. ამიტომ ნახოთ, ჯერ ყველაფერი წინ არის, ჩვენ ვართ ახლა ესე ვთქვათ ლუდის მოხმარების შუა სეზონში. ხო, და ამიტომ ახლა ძირითადი აქცენტირება მაინც ამაზეა. ძირითადი აქცენტირება არის დიახ ჩვენს ფესტივალზე და მე შევუერთები მხოლოდ მიშას ნათქვამს, რომ ეს არ იქნება ქართული ლუდის კომპანიის ერთადერთი სიახლეები, მერწმუნეთ პარალელურად მათ შორის ამ არაჩვეულებრივი ფესტივალისა, რომელიც საქართველოს 10 ქალაქში ჯერ კიდევ აფხაზეთის რეგიონიდან რუხში დაწყებული გადაიჭიმება და დასრულდება უფრო შემოდგომისკენ დედაქალაქში. ეს არ იქნება ქართული ლუდის კომპანიის ერთადერთი სიახლეები, ძალიან ბევრჯერ კიდევ უმასპინძლებთ როგორც კომპანიის მესვეურებს, ასევე მის წარმომადგენლებს. დღეს კი მადლობა სტუმრობისთვის მიხეილ ქურდაძეს, იგი კომპანია ქართული ლუდის ბრენდ მენეჯერია, წარმატებები მას. გავიდეთ რეკლამაზე, გავაცილეთ მოდი სტუმარს, რომ გქონდეს დრო და შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. 573,561 ლარით სოციალურად დაუცველი მოსახლეობის მოხმარებული ელექტროენერგიის ღირებულება ნაწილობრივ დასუბსიდირდება. მომეტებული საფრთხის შემცველი მძიმე, მავნე და საშიშ პირობებიანი სამუშაოების ჩამონათვალი და ამ სამუშაოებზე შრომის უსაფრთხოების ნორმების შემოწმების წესი დადგინდა. როგორი იყო პროგრამის საწარმოო საქართველოში სარგებლიანობა, ეს სპეციალური კვლევით გაირკვევა.
ბიზნესი ახლეებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. შახტის მართვა სახელმწიფოს საქმე ნამდვილად არ არის. ჩვენი ამოცანაა, რომ ხედავდეთ კონკრეტულ სტრატეგიას, რომელიც ამავე დროს მოქალაქეებისათვის ადვილად დასანახია, განსაკუთრებით კი ადგილობრივი მცხოვრებლებისათვის. ასეთია პასუხი პრემიერ-მინისტრისა, რომელიც გუშინ მთავრობის სხდომის დაწყებამდე გამართულ პრესკონფერენციაზე კითხვისას მან დააფიქსირა. კითხვა კი ამაში მდგომარეობდა საქნახშირის მიერ შახტის სახელმწიფოს დასუბსიდირებასთან დაკავშირებით გამოთქმულ მზაობას აქვს თუ არა რაიმე პერსპექტივა. მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, რომ ეს სექტორი საკმაოდ მნიშვნელოვანია, მაგრამ ადამიანის უსაფრთხოებასა და სიცოცხლეზე მაღლა ვერაფრის დაყენება ვერ მოხდება. გარდა ამისა, პრემიერი ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც რამდენიმე საკითხი დაზუსტდება, სახელმწიფო მზად არის ნებისმიერ ინვესტორს დაეხმაროს. მისივე განცხადებით, მას შემდეგ, რაც გარკვეულ საკითხებზე იქნება დასკვნები, მას ექნება პრინციპული საუბარი, მათ შორის საქნახშირის წარმომადგენლებთან. შახტის მართვა სახელმწიფოს საქმე ნამდვილად არ არის. ჩვენი ამოცანა არის, რომ ჩვენ ხედავდეთ კონკრეტულ სტრატეგიას, რომელიც არის ამავე დროს ადვილად დასანახი მოქალაქეებისთვის, განსაკუთრებით ადგილობრივი მცხოვრებლებისთვის, რომ საქმიანობა და მათი სამუშაო ადგილები არის პროგნოზირებადი. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან აქტიურად ვმუშაობთ და მე განვაცხადე კიდევაც, რომ ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი სექტორი გახლავთ ეს, მაგრამ ადამიანის სიცოცხლეზე და მის უსაფრთხოებაზე მაღლა ვერაფერს ვერ დავაყენებთ. ამიტომ მივიღე ის გადაწყვეტილება, რაც მივიღე, რომ შახტები, ყველა შახტა უნდა იყოს დალუქული, მანამდე სანამ ჩვენ არ მივიღებთ კონკრეტულ დასკვნას ორი მიმართულებით. პირველი ეს გახლავთ გამოძიება, რომელსაც ხელმძღვანელობს შინაგან საქმეთა სამინისტრო, იმიტომ რომ იცით, არაერთი რეკომენდაცია არსებობდა შახტაში შრომის უსაფრთხოების გაზიარებასთან დაკავშირებით. და ძიება სწორედ ამ საკითხზე მიმდინარეობს, რომ პირველი ჩვენ ვიცოდეთ კონკრეტული სურათი, თუ რამ გამოიწვია ეს ტრაგედია და მეორე, რამდენად შესრულდა ის რეკომენდაციები, რომელიც იყო გაჟღერებული. ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანის აზრით კი საერთაშორისო სავალუტო ფონდის კვლევის გამოქვეყნება დადებითი მოვლენაა, მაგრამ მთავარი მისი გათვალისწინებაა. მან სავალუტო ფონდის კვლევის დამალვის შესახებ ექს-პრემიერ ბიძინა ივანიშვილის განცხადების კომენტირებისას აღნიშნა ეს და განმარტა, რა შემთხვევაში არ ჯდება კვლევის გასაჯაროება. მისი თქმით, 2016 წლის მიმოხილვაში პრობლემურ საკითხებს შორის დასახელებული იყო მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, მაკროეკონომიკური სტაბილურობა, საგარეო ბალი, ასევე ფიზიკურ პირების საოჯახო მეურნეობების მაღალი დაკრედიტება. მინისტრი ფიქრობს, რომ ეს ტენდენცია და მზარდი ტემპი ერთ-ერთ რისკ ფაქტორად შეიძლება იყოს აღიარებული. ამასთან მან მედიას მოუწოდა, რომ გაიცნონ 2018 წლის 27 ივნისის მიმოხილვას, რომელიც მისივე შეფასებით ბოლო წლებში და შეიძლება საქართველოს ისტორიაშიც ყველაზე საუკეთესო დასკვნაა. არის ესეთი კვლევა 2016 წელს ეხება, რასაკვირველია, მაგრამ და არ გამოქვეყნებულა. საჯაროდ შუალედური დასკვნა იქ ეძახიან სპეციალური ესე ვთქვათ ტერმინია, მაგისთვის, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში მიმოხილვა შეგვიძლია დავარქვათ რა. რაც შეეხება არსებობს ეს კვლევა არ გამოქვეყნებულა, ზოგადად გეტყვით სისტემას, რომ რის მიხედვით ქვეყნება, არ ქვეყნება. ეს არის ესე ვთქვათ მთავრობის და სავალუტო ფონდის ერთობლივი ნამუშევარი, როდესაც სრულდება მიდის დისკუსიები და თუ არ თანხმდებიან, შეიძლება მთავრობა არ ეთანხმებოდეს სავალუტო პირიქით რა მნიშვნელობა აქვს, კვლევა არ გამოქვეყნდეს. მათ კვლევაში ასახული ბევრი ესე ვთქვათ მომენტები და ნეგატიური მომენტები სრულად არის გათვალისწინებული დღევანდელი ხელისუფლების მიერ და ჩვენ აქტიურად მუშაობთ მის აღმოფხვრაზე. საჯარო არ ყოფილა, მაგრამ რასაკვირველია, დეფიციტი იყო, მაკროეკონომიკური სტაბილურობაზე იყო კითხვები, საგარეობაზე, მაგრამ მე მოგიწოდებთ, რომ თქვენ წაიკითხოთ 27 ივნისის 2018 წლის 27 ივნისის კვლევა, მიმოხილვა, სადაც მე ვიტყოდი, რომ ბოლო წლებში შეიძლება საქართველოს ისტორიაში ყველაზე საუკეთესო დასკვნა არის დადებული.
მთავრობამ დაამტკიცა განკარგულება, რომლის თანახმადაც საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 1,573,561 ლარი გამოიყოფა და ამ თანხით სოციალურად დაუცველი მოსახლეობის მიერ მოხმარებული ელექტროენერგიის ღირებულების ნაწილობრივი სუბსიდირებაა დაგეგმილი. სუბსიდირება შეეხება სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში რეგისტრირებულ იმ ოჯახებს, გარდა ამისა, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში რეგისტრირებული სოციალურად დაუცველი ოჯახებისა და იმ ადამიანების, რომელთა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის მაჩვენებელით სარეიტინგო ქულა ტოლია ან არ აღემატება 70,000. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა კი 2018 წლის 1 იანვრიდან დღემდე ნარჩენების მართვის კოდექსის დარღვევის 351 ფაქტი გამოავლინეს. ნარჩენების მართვის კოდექსის დარღვევის ყველაზე მეტი 78 ფაქტი დაფიქსირდა ქვემო ქართლის რეგიონული სამმართველოს სამოქმედო ტერიტორიაზე, აჭარას და გურის რეგიონული სამმართველოს მასშტაბით კი 48 ფაქტი აღრიცხული. დასავლეთის რეგიონულ სამმართველოში 51, სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონული სამმართველოს სამოქმედო ტერიტორიაზე 37, კახეთში 18 და აღმოსავლეთის რეგიონულ სამმართველოში 33 ფაქტი. სამცხე ჯავახეთის შემთხვევაში 18 ფაქტია დაფიქსირებული, თბილისში კი 68. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა 2 კილოგრამამდე მუნიციპალური ნარჩენით გარემოს დანაგვიანების 49 ფაქტი გამოავლინეს, რაც 80 ლარის ოდენობის ჯარიმას ითვალისწინებს და იგივე ქმედება ავტოსანტრანსპორტო საშუალებიდან თუ არის ჩადენილი და ეს 35-ჯერ დაფიქსირდა 120 ლარიან ჯარიმას გულისხმობს. 1 მეტრ კუბის მოცულობის სამშენებლო ან სხვა ინერტული ნარჩენებით გარემოს დანაგვიანების 14 ფაქტია აღრიცხული, რაც ფიზიკური პირებისათვის 200 ლარიან ჯარიმას გულისხმობს, იურიდიული პირების შემთხვევაში კი 500 ლარის ოდენობით ჯარიმას ითვალისწინებს. საქართველოს მთავრობამ მომეტებული საფრთხის შემცველი მძიმე, მავნე და საშიშ პირობებიანი სამუშაოების ჩამონათვალი და ამ სამუშაოებზე შრომის უსაფრთხოების ნორმების შემოწმების წესი განსაზღვრა. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ ამ სამსახურებში შრომის ინსპექტირებისათვის სასამართლოს დადგენილება საჭირო აღარ იქნება. ევროკავშირთან ასოცირების ვალდებულებით ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ 2019 სექტემბრიდან უკვლებლი ყველა ინდუსტრიაზე გავრცელდეს ეს წესები. თუმცა ჩვენ ვეცადეთ, რომ წინსწრებით გაგვეკეთებია და გაგვივრცელებია მომატებული საფრთხის ინდუსტრიებზე. რაც შეეხება ინსპექტირების წესებს, ადრე თუ იყო, რომ სასამართლოს დადგენილება ჭირდება, ეს ფაქტორი მოიხსნა და გაიწერა რისკ ჯგუფები გეგმიურზე და არაგეგმიურ შემოწმებაზე, როგორც შევლენ შრომის ინსპექტორები. როგორი იყო პროგრამის საწარმოო საქართველოში სარგებლიანობა, ეს სპეციალური კვლევით უნდა გაირკვეს. კვლევის ჩატარებაზე კი ტენდერი გამოცხადდა, რაშიც 350,000 ლარი უნდა დაიხარჯოს. კვლევის შედეგად ორი საკითხი გაირკვევა, რა სარგებელი მიიღეს მონაწილე კომპანიებმა და როგორი გავლენა ჰქონდა პროგრამას მის ბენეფიციარებსა და მთლიანად ეკონომიკაზე. ჯამში დაგეგმილია იმ 100 კომპანიის საქმიანობის შეფასება, რომლებთან ხელშეკრულების გაფორმებიდანაც 2 წელი ან მეტი პერიოდია გასული. გარდა შეფასებითი კვლევისა, კვლევა სარეკომენდაციო კომპონენტს მოიცავს და როგორც თავად კომპანიებისთვის იქნება ის, ისე პროგრამის საორგანიზაციო ნაწილის გაუმჯობესების კუთხით. ამ კვლევის შეფასებით კი ნაწილი მიმდინარე წლის ნოემბერში დასრულდება, რეკომენდაციები კი უკვე ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ მომავალი წლის მარტის ბოლოსთვის უნდა მოამზადოს. საქართველოს მთავრობამ ატმოსფერული ჰაერის სტანდარტიც დაამტკიცა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან აღნიშნა, რომ 1 აგვისტოდან ინერგება ჰაერის ხარისხის ევროპული სტანდარტები, რომელიც საშუალებას იძლევა ქვეყნის მასშტაბით ატმოსფერული ჰაერის ხარისხის შეფასება თანამედროვე ევროპული სტანდარტების გამოყენებით მოხდეს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგს ახორციელებს, როგორც ლოკალური, ასევე მობილური სადგურების მეშვეობით და ასევე ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ქსელის განახლება გაფართოებაზე მიმდინარეობს მუშაობა. ჩვენ გვექნება ატმოსფერული ჰაერის შეფასება მოხდება ევროპული პრინციპების მიხედვით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დიდი ეკოლოგიური პოლიტიკის ნაწილია, ერთ-ერთი ნაბიჯი, რომელზეც პრემიერ-მინისტრი აქტიურად საუბრობს ეკოპოლიტიკაზე და უახლოეს ხანებში იქნება ძალიან კომპლექსური პრეზენტაცია, რომელიც შეეხება ზოგადად მწვანე პოლიტიკას, მწვანე ეკონომიკურ პოლიტიკას და მწვანე ეკონომიკას.
მთავრობამ საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს დებულება დაამტკიცა. ადმინისტრაციის განცხადებით საჯარო და კერძო პარტნიორობის რეფორმა საჯარო და კერძო თანამშრომლობის გამჭვირვალე, ეფექტიან და თანამედროვე სამართლებრივ და ინსტიტუციურ ჩარჩოს წარმოადგენს, რომელიც ხელს სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის თანამშრომლობის გაღრმავებას შეუწყობს, საინვესტიციო და ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას და შექმნის ასევე ინვესტიციებისათვის მიმზიდველ გარემოს. ახლად შექმნილი სააგენტო წაახალისებს საზოგადოებრივ საჭიროებაზე ორიენტირებული პროექტების განხორციელებას და უზრუნველყოფს ინსტიტუციური შესაძლებლობების განვითარების ხელშეწყობას, აღნიშნავენ ისინი. სააგენტოს ძირითადი ფუნქცია კი საჯარო და კერძო თანამშრომლობის ფარგლებში საზოგადოებრივი მნიშვნელობის პროექტების ეფექტურად განხორციელების უზრუნველყოფა, გამჭვირვალე მექანიზმების და საერთაშორისო გამოცდილების დანერგვის ხელშეწყობის უზრუნველყოფა იქნება. მიგრაციის საერთაშორისო ცენტრმა ვიზა ლიბერალიზაციიდან დღემდე არსებული ვითარების შესახებ მედიისათვის გუშინ პრესკონფერენცია გამართა. ცენტრის წარმომადგენლებმა სავიზო რეჟიმის ამოქმედებიდან დღემდე დარღვევების და თავშესაფრის მსურველთა რაოდენობის შესახებ სტატისტიკაც წარმოადგინეს. თემის მიმოხილვით ახლა თათია ჩაფიჩაძე გვერდება. თათია, საინტერესოა, იზრდება თუ არა დარღვევებისა და სტატუსის მიღების საქართველოს მოქალაქეების რიცხვი, მას შემდეგ რაც ვიზა ლიბერალიზაცია ამოქმედა. ანა მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი მარკ ჰულსტის ინფორმაციით 2018 წლის 6 თვეში გერმანიაში თავშესაფარი საქართველოს 2700-მა მოქალაქემ მოითხოვა. დროის იმავე პერიოდში თავშესაფრის მოთხოვნით 470-მა პირმა მიმართა ბელგიას, 190-მა შვედეთს, 200-მდე კი ნიდერლანდებს. როგორც ჰულსტმა განმარტა, მიუხედავად ამ რიცხვებისა, ბოლო თვეების განმავლობაში დიდ მიმღებ ქვეყნებში თავშესაფრის მოთხოვნის მსურველთა რაოდენობა კლებადია. ყველაზე დიდი მიმღები ქვეყანა ბოლო დროს მით უმეტეს არის ბუნებრივად გერმანია, თქვენთვის ცნობილი იქნება. წელს თუ მაგალითად 2700-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე მოეთხოვა თავშესაფარი გერმანიაში, ივნისის ჩათვლით გულისხმობ. ეს ციფრი ბოლო 2 თვეში, მაის-ივნისში აშკარად უფრო დაბალი იყო ვიდრე წინა თვეებში. წლის პირველი 6 თვის ციფრები, რო შეადარებ შაშანდელი 6 თვის, პირველი 6 თვის ციფრებთან, ჩანს რომ მათება არის 23%, შვედეთზე მაქვს საუბარი. ბელგიაში თუ უხურებ მოვლენებს, პირველი 6 თვის წლევანდელი წლის ციფრი არის ზუსტად იგივე, რაც მთელი შაშანდელი წლის ციფრი იყო, 470. მიგრაციის საერთაშორისო ცენტრის მონაცემებით ასევე ირკვევა, რომ ავსტრიაში 2017 წელს თავშესაფარი მოითხოვა საქართველოს 468 მოქალაქემ, 2018 წლის 6 თვეში კი ეს რიცხვი 150-ში ადგენდა. ფინეთში დარჩენის სურვილი გასულ წელს გამოთქვა 62 პირმა, წელს 6 თვეში კი უკვე 82-მდეა ეს მონაცემები გაზრდილი. მიუხედავად სურვილისა, საინტერესო ალბათ რას იღებენ საქართველოს მოქალაქეები. ამ კითხვის საპასუხოდ მინდა გითხრათ, რომ ევროპის ქვეყნებში საქართველოს მოქალაქეების დაკმაყოფილების მაჩვენებელი ფაქტობრივად ნულოვანია. როგორც მარკ ჰულსტმა განმარტა, გერმანიას ბოლო 6 თვეში ლტოლვილის სტატუსი არავისთვის მიუწია, მხოლოდ 1%-ში ადგენს მათი რიცხვი, ვინც დროებითი თავშესაფარი მიიღო, რაც იმას ნიშნავს, რომ გარკვეული დროის შემდგომ ისინი უკან უნდა დაბრუნდნენ. აღსანიშნავია, რომ მთავარი მიზეზი თავშესაფრის მიღების არის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ასევე ნულოვანია ეს მონაცემი შვედეთის შემთხვევაშიც, როგორც ცენტრში განმარტავენ, ვიზო რეჟიმის ამოქმედების შემდეგ მათი მხრიდან სტატუსის მიღება გამკაცრდა. ერთი სტატუსი არის უშუალო თობილი სტატუსი. ფაქტობრივად 11 საქართველოს მოქალაქე უშუალოდ თობილი სტატუსი არ და ვერ მიიღებს. საუბარი უბრალოდ არის დროებითი საცხოვრებელი უფლება სხვადასხვა მიზეზების გამო, რის გამო პირი ვერ ბრუნდება, ან პირს ვერ აბრუნებენ საქართველოში. შვედეთში ფაქტობრივად უკვე 0% არის, თუნდაც ისა დროებითი სტატუსის მინიჭებაც ფაქტობრივად არ ხდება უკვე შვედეთში. მიგრაციის საერთაშორისო ცენტრის ინფორმაციით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტში საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებით რეადმისიის მოთხოვნით წელიწადში ევროპის ქვეყნებიდან დაახლოებით 1250-მდე შეტყობინება იგზავნება, რასაც საქართველოს 95% შემთხვევაში აკმაყოფილებს.
მადლობა თათიას საინტერესო მიმოხილვისათვის და სტატისტიკისათვის. ჩვენ კი შემდეგ სტუმარს უნდა უგულისხმოთ ბავარიას ლუდის ფესტივალი, რომელიც აფხაზეთის მთებიდან დაიწყო და მთელ საქართველოზე ვრცელდება. ყველა დიდ ქალაქში ჩატარდება. ქართული ლუდის კომპანიამ ფესტივალის სტარტის ადგილად აფხაზეთის ტერიტორია საგანგებოდ შეარჩია და განმარტებებს ამაზე მოვისმენთ უკვე სტუდიაში. ფესტივალი საკმაოდ მასშტაბურია და მონაწილეებისათვის კომპანიას ბევრი სიურპრიზიც აქვს მოზადებული. ამ სიურპრიზებსაც გაგვიმხელებენ მიხეილ ქურდაძეს, ქართული ლუდის ბრენდ მენეჯერის მასპინძლობ საქმიანი სტუდიაში და მოგესალმებით. როგორია დილით ადრე საქმიანი დილაში? თავარია გრილა, ხო? ჩვენი დილა ყოველთვის საქმიანი. თან ადრე. მეტაპობრივად ჩვენ მაყურებელს მუდმივად ვაცნობდით ახალი ლოკაციების აღების შემდეგ, რაც ამ ფესტივალს ქალაქია, ხო? 10 ქალაქი არის დაგეგმილი, თუმცა ამ ეტაპზე ჯერჯერობით ჩატარებული არის 4 ქალაქი. შემდეგი ფესტივალი გვაქვს უკვე კვირას ბორჯომში, ეს იქნება მეხუთე, რიგით მეხუთე ქალაქი. მოდით ორი სიტყვით ბრენდის შესახებ ვთქვათ, ეს არის ჰოლანდიური ბრენდი, ბავარია, რომელიც ბრენდით დაიწყო. ჩვენს ფესტივალებს გაიტეროს, რომელიც 1719 წლიდან იწყება მისი ისტორია, ანუ ეს 300 წლიანი ბრენდი არის და საინტერესო არის ის, რომ ამ ბრენდს მართავს ოჯახური დინასტია უკვე ბევრი წლის განმავლობაში. წელს ბრენდის მესვეურება დღემდე, გადავწყვიტეთ, რომ მომხმარებელთან კიდევ უფრო ახლო კომუნიკაციაში შევიდეთ და ამიტომ შემოიტანეთ ესე ვთქვათ საერთაშორისო პრაქტიკა ლუდის ფესტივალების და მთელი საქართველოს მოვლა გადაწყვეტეთ. მე ვახსენე რომ განმარტებას მოვისმენთ აფხაზეთთან დაკავშირებით და შემდეგ რის მიხედვით დაგეგმეთ 10 ქალაქი რომ შეერჩეთ გასაგებია ალბათ რაღაც სიდიდის და იმ კრიტერიუმების მიხედვით რაც თქვენ გარკვეულ კვლევაში ამოგივიდოდეთ თავარ თქვათ ინტერესთან მეტ მაგრამ მოდით მივყვეთ ჯერ აფხაზეთი და მე დანარჩენი ქალაქების თანმიმდევრულობა რის მიხედვით იყო. კი ბატონო, პირველი როგორც თქვენ ახსენეთ იყო საზღვრისპირა სოფელი რუხი, სადაც არის რუხში დიახ, სადაც არის მულტიფუნქციური საოჯო ცენტრი, მის ადმინისტრაციასთან ერთად მოვიფიქრეთ ეს ერთობლივი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ დაგვეწყო ფესტივალი სწორედ იქიდან, იმისთვის რომ ისე მიგვეწვნა ხმა, ესე ვთქვათ, და ფესტივალი უფრო მასშტაბური და მრავალფეროვანი ყოფილიყო. ფესტივალი თავისი შინაარსით არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ გარდა ლუდისა და გარდა ცოცხალი მუსიკისა, რომელიც ასე თუ ისე მიეჩვია ჩვენი მომხმარებელი, არის სხვადასხვა ტიპის თამაშები, ლუდთან დაკავშირებული თამაშები. ყველა მოსულ მომხმარებელს, ყველა მოსულ ადამიანს აქვს საშუალება, რომ მიიღოს ელემენტარული საჩუქარი, მიიღოს ლუდის საჩუქრად და რაც ყველაზე მთავარია, აქვს საშუალება, რომ გახდეს მთავარი პრიზის მფლობელი და გაემგზავროს უკვე ჰოლანდიაში, ბავარიის სამშობლოში. კარგი, მე დავიწყოთ თავიდან. აი, შემდეგი ქალაქი არის ბორჯომი, რომელიც კვირას იქნება. ბორჯომელები რისთვის უნდა იყვნენ მზად, რომელი საათიდან? მთელი დღე ლუდის არა მგონია ვთქვათ გაკაჩო. ზახარხებენ ისედაც. მე ხო მთავარია დღესასწაული როგორი შეიძლება. მთავარია განწყობა, კი ბატონო. გარემო სადაც მეტ ზაფხული არის, დასაწყისი არის 6 საათიდან ვიწყებთ ღონისძიებას. პირველ ეტაპზე არის მუსიკა, ფონური მუსიკა, სანამ ხალხი იკრიბება, შემდეგ უკვე სპეციალურად წამყვანი, რომელიც უკვე ჩვენთან ერთად მოგზაურობს, აქვს განსაზღვრული პროგრამა, მიყვებით ამ პროგრამას ანუ ვატარებთ სხვადასხვა ტიპის თამაშებს. თამაშებში მონაწილეობა არის აბსოლუტურად უფასო, რეგისტრაციის პრინციპი ქალაქიდან ქალაქამდე იცვლება იმის მიხედვით, რომ ყველას ჰქონდეს თანაბარი შანსი მონაწილეობის მიღების. საღამოს რა ხდება? მე გათამაშებაც ამერts ყოველ პროგრამა არის გაყოფილი ესე რომ წამყვანი ატარებს თამაშებს, მე მიდის მუსიკალური მუსიკას ვინ არჩევს და რა პრინციპით ირჩევთ ამასაც კონკრეტული ქალაქების მიხედვით ადგენთ? მუსიკა ბენდი იცვლება, კი ბატონო, ისევ და ისევ ქალაქების პრეფერენციებიდან გამომდინარე. ამჯერად ჩვენ გვეყოლება ჯგუფი არა, რომელიც შექმნის მუსიკალურ განწყობას ბორჯომში. როდემდე გაგრძელდება ეს? ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ შემდეგ ქალაქი იქნება აუცილებლად ბათუმი, გადავდივართ ზღვისპირეთ ქალაქში. შემდეგ გადავდივართ უკვე სექტემბერში და სექტემბერში ჩავატარებთ გორში და სავარაუდოდ თბილისში ჩავატარებთ ორ ფესტივალს დავუყოთ ესე ვთქვათ თბილისს და სექტემბერში დასრულდება და გამოვლინდება უკვე იმ ადამიანის ვინაობა, ვინც მთავარი პრიზის მფლობელი გახდება. როგორ არის იცით, ყველა ქალაქს ყავს თავის გამარჯვებული და შესაბამისად თავისი ელჩი, თავისი წარმომადგენელი, რომელთან ერთადაც ყველანი უკვე სექტემბრის მეორე ნახევარში წავალთ და უკვე ჰოლანდიაში გვიმასპინძლებს ბავარიის ოჯახი. ანუ 10 გამარჯვებული გყოლება. 10 გამარჯვებული გყოლება. ბრენდ ამბასადორები ხდებიან, მიშა, მეშლება თუ ერთგვარად ამასთან მიახლოებული სტატუსი არა? დაახლოებით, ხო? სტატუსი დაახლოებით იგივე იქნება. კი, უბრალოდ თავის ქალაქში შეიძლება იყოს, რომ წარმომადგენლები იქნებიან თავიანთი ქალაქების უკვე იქ. ეს არ იქნება ქართული ლუდის კომპანიის, მე მოდი ცოტა ის იმას ვიზავ, იმიტომ რომ ზედაზენზეა მეგობრებო საუბარი, ცხადია ჩვენთვის ერთ-ერთი
გამორჩეულ კომპანიაზე და მინდა ვისარგებლო მიხეილ ქურდაძის ჩვენთან ყოფნით და ვიცი რომ კომპანია არასეზონურობიდან გამომდინარე მუდმივ სიახლეებშია ეს იქნება სხვადასხვა პროდუქცია ეს არ არის ერთ ფესტივალი რომელსაც მოიცავთ მთელ საქართველოს ერთადერთი სიახლე შეგიძლიათ თუ არა ბრძანოთ ან დაანონსოთ რაიმე სიახლეები ჩვენ სეზონის ბოლოსკენ ავართ რომ ვიცოდეთ ზედაზენის გეგმებთან დაკავშირებით ისიც როგორ ვიგო ბაზარი მუდმივად არის ცვალებადი ამიტომ მოდით კონკრეტული სიახლის დასახელებით მომენტ თავ შევიკავებთ თუმცა ცვლილებასთან ერთად ჩვენი კომპანია ყოველთვის ადაპტირდება და შეგვიძლია თამამად თქვა ალბათ რომ წელს ჩვენი აქტივობები საკმაოდ გამორჩეული იყო ძალიან ბევრი სიახლე შევთავაზეთ ჩვენს მომხმარებელს ამიტომ ნახოთ ჯერ ყველაფერი წინ არის ჩვენ ვართ ახლა ესე ვთქვათ ლუდის მოხმარების შუა სეზონში ხო და ამიტომ ახლა ძირითადი აქცენტირება მაინც ამაზეა ძირითადი აქცენტირება არის დიახ ჩვენს ფესტივალზე და მე შევუერთები მხოლოდ მიშას ნათქვამს რომ ეს არ იქნება ქართული ლუდის კომპანიის ერთადერთი სიახლეები მერწმუნეთ პარალელურად მათ შორის ამ არაჩვეულებრივი ფესტივალისა რომელიც საქართველოს 10 ქალაქში ჯერ კიდევ აფხაზეთის რეგიონიდან რუხში დაწყებული გადაიჭიმება და დასრულდება უფრო შემოდგომისკენ დედაქალაქში ეს არ იქნება ქართული ლუდის კომპანიის ერთადერთი სიახლეები ძალიან ბევრჯერ კიდევ უმასპინძლებთ როგორც კომპანიის მესვეურებს ასევე მის წარმომადგენლებს დღეს კი მადლობა სტუმრობისთვის მიხეილ იგი კომპანია ქართული ლუდის ბრენდ მენეჯერია წარმატებები მას გავიდეთ რეკლამაზე გავაცილეთ მოდი სტუმარს რო გქონდეს დრო და შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში და წიგნის დროა პარასკევ დღეს ჩვენთან საქმიანობის ამ გამოშვებაში და რა თქმა უნდა ნინია მაჭარაშვილი გვერდება მორიგის სტუმრით და ძალიან საინტერესო თემით ნინია დილამშვიდობის. დილამშვიდობისა ანა დღეს იმ წიგნის მაღაზიაზე ვისაუბრებთ სადაც თითოეული თქვენგანი ერთხელ მაინც ყოფილა. თბილისისთვის უკვე სავიზიტო ბარათად ქცეული პროსპეროს წიგნები ერთდროულად ადგილია მაღალი ხარისხის მრავალფეროვანი ლიტერატურის საკითხავადაც და ასევე ძალიან გემრიელი ცხელი შოკოლადის დასალევად. მაღაზია სულ სავსეა ხალხით ადგილობრივი
ჩვეულებრივებით და ტურისტებით, პირადად ჩემთვის ის ქართული Barnes and Noble-ი ან შექსპირის წიგნებია, მათსავით ავთენტური და ისტორიული. თბილისის წიგნის მაღაზიების ისტორიებს თუ გადავხედავთ, პროსპეროს წიგნები მართლაც ერთ-ერთი ყველაზე ძველია, რომელიც ამჟამადაც ძალიან პოპულარულია. ის 1999 წელს დააარსეს ძმებმა სტივ და ერიკ ჯონსონებმა და ინგლისელმა მწერალმა პიტერ ნაისმიტმა. საინტერესოა, რომ ცნობილი ავტორის ენდი მაკნაბის წიგნში აგრესორი მაღაზია მოხვდა, სადაც ავტორი ტექსტზე თავად მუშაობდა სწორედ ამ ადგილას. პროსპეროს წიგნები თითქმის ერთადერთი ადგილია თბილისში, სადაც უცხოენოვან ლიტერატურას შეიძენთ და მათ შორის სამეცნიერო ლიტერატურას. პირადად მე ხანგრძლივი არსებობასა და მკითხველის სიყვარულს უსურვებ მაღაზიას და სტუდიაში მის აღმასრულებელ დირექტორს თაკო მეგრელიშვილ ჯონსონს ვმასპინძლობთ. მოგესალმებით თაკო, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. მოდით დავიწყოთ პირველი კითხვით. 1999 წელს, როცა ჯერ კიდევ ძალიან მძიმე სოციალური ფონი და პირობები იყო, როგორ გადაწყვეტეთ თქვენმა ოჯახმა, თქვენმა მეუღლემ ამ მაღაზიის დაარსება, სადაც ძირითადად უცხოენოვანი წიგნები იყიდებოდა, როგორ აიღეთ ეს რისკი და საერთოდ როგორ მიხვედით ამ გადაწყვეტილებამდე, რომ საერთოდ უცხოენოვანი წიგნის მაღაზია უნდა დაგეარსებინათ თბილისში? მოგესალმებით ნინია, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია რომ გამოთქვით სურვილი რომ დაინტერესებული ყავით პროსპეროს წიგნებით. 90-იან წლების საქართველოში რა თქმა უნდა რისკი დიდი იყო რომ ბიზნესი არა მარტო დაარსებული იყო, არამედ ის განვითარებული იყო. ერთხელ ლაშა ბუღაძემ თქვენს წინა გადაცემაში ახსენა რომ ის საქართველო რომელსაც ჩვენ ვიცნობთ ის დაარსდა 1991 წელსო და ბიზნესის შედარებით ხო უფრო შედარებით ახალგაზრდა იყო იმ პერიოდში და წიგნების ბიზნესაც ხო ძალიან მწირე ხარდაჭერა ჰქონდა თუნდაც მომხმარებლისგან და აი ესეთ საერთოდ ეკონომიკურ რეალობაში ორი აუცილებლობა წარმოიშვება, ეს არის მოთხოვნა და უნდა ხდებოდეს წარმოება მისი მიწოდება. აი ესეთი მოთხოვნის სფეროში წარმოიშვა პროსპეროს წიგნები და სტივმა და ერიკ ჯონსონებმა და პიტერ საიდუოდთან ნიკნეიმი არის ნაისმიტი დაარსეს პროსპეროს წიგნები. მოთხოვნა წარმოიშვა იქიდან რომ 90-იან წლების საქართველოში უცხოელი მოსახლეობა განიცდიდნენ ძალიან მწირ ნაკლებობას ინგლისური წიგნების. მათ არ ჰქონდათ ეს ინგლისური წიგნები ჩამოჰქონდათ, შემოდაში რაც ჰქონდათ, ერთმანეთს გადასცემდნენ და ერთმანეთს ურიგებდნენ და ესე ვრცელდებოდა ინგლისური წიგნები. თქვენ ალბათ ჩართული იყავით ლიტერატურის არჩევაში, რომელსაც იწერდით სავარაუდოდ სხვადასხვა ქვეყნებიდან, არა? კი, რა თქმა უნდა, როცა ჩავერთე პროსპეროს წიგნების მუშაობაში, უშუალოდ ეს ჩემი მოვალეობაა და რასაც მე ვარჩევ ამ წიგნების უდიდეს კატეგორიას. თაკო, რა ჟანრით არის დაინტერესებული ქართველი მკითხველი და მაინტერესებს უფრო ქართველები ყიდულობენ თუ უფრო მაინც საერთაშორისო აუდიტორიისთვის არის პროსპეროს წიგნები, თქვენ როგორ გონიეთ? ისეთ რა მე ვერ გამოვარჩევ რომელიმე კატეგორიას, რომ მომხმარებელთან დომინირებს რომელიმე კატეგორია. უფრო გადანაწილებული ჩვენი ბიზნესის მაჩვენებლები ყოველ შემთხვევაში ასე აჩვენებს, რომ 50-50%-ი არის. ქართველი მოსახლეობა ძალიან ხშირად კითხულობს ხოლმე ინგლისურს ორიგინალში, ეს არის ძალიან მისასალმებელი ფაქტი. თან ინგლისური ენის დამოკიდებულება თან იზრდება და ძალაუნებურად შეხება ინგლისურ წიგნებთან. და უცხოელ მომხმარებელს რა თქმა უნდა ყოველთვის აინტერესებს ინგლისურად იყიდოს წიგნი, თუნდაც საქართველოს შესახებ. ასე რომ ეს თქვენ გაქვთ ანუ წიგნები საქართველოს შესახებ ინგლისურენოვანი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც ტურისტებისთვის. კი. სხვადასხვა შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა 2007 წელს ახსენა ეს რომ პროსპეროს წიგნებში როცა ის მოდის, ის ყოველთვის შეუძლებს იმ წიგნებს საქართველოსა, რომელსაც სხვა ევროპის სხვა წიგნების მაღაზიაში ის ვერ ხედავს. თაკო, ბავშვები თუ მოდიან, თუ გაქვთ სპეციალური ფოკუს ჯგუფი, ანუ არჩეული ბავშვები ფოკუს ჯგუფად და რას თავაზობთ მათ? სხვა აქტივობები იმართება ხოლმე ბავშვებთან. ანუ ადაპტირებული ლიტერატურა თუ გაქვთ ინგლისურენოვანი, რაც უფრო მარტივია თქვა ბავშვებისთვის, ესე იგი. კი, ინგლისური შესწავლისთვის ჩვენ გვაქვს სპეციალური განყოფილება, სადაც გამოიყოფა ინგლისური ენის შემასწავლებელი წიგნები და ადაპტირებული წიგნები ერთ-ერთი ნაწილია ამ პროგრამის. და ყველაზე მეტად რა ჟანრი აინტერესებთ მაგალითად? კლასიკოსი მწერლების. ანუ ყველას დიდებსაც და პატარებს. კი, კლასიკოსი მწერლები. კლასიკოსი მწერლები. თაკო, მე ხშირი სტუმარი ვარ, როგორც ჩემს ნარატივს აღნიშნე, პროსპეროს წიგნების და თქვენ განსაკუთრებული სოციალური პასუხისმგებლობა გაქვთ დაკისრებული. ძალიან ბევრი მიუსაფარი ცხოველი გყავთ შეკიდლებული. მოგვიყევით ამაზე. რომ სხვა წიგნის მაღაზიებისთვის და არა მხოლოდ წიგნის მაღაზიებისთვის ერთპიროვნად სამაგალითო იყოს, რომ დავეხმაროთ თქვათ მიუსაფარ ცხოველებს მე.
ჩვენ გვაქვს ეზო, რომელიც ერთ-ერთი ინტერიერის ერთ-ერთი ნაწილი არის და ეს სავიზიტო ბარათი ჩვენი კატა, რომელსაც ქვია ნორა, უცნაურია, მაგრამ როდესაც Facebook-ს ვათვალიერებ, ყველა მომხმარებელთან აქვს სურათი გადაღებული ამ ფისოს და არ ვიცი როგორ ახერხებს, რანაირად ახერხებს ეს კატა, რომ ყველა მომხმარებელთან იღებს სურათს და ყველა მასზე საუბრობს. ეს დამზად ხართ, თქვა შეიფაროთ დღესდღეობით ის 5 კუნოტის დედა არის და დიდი სიამოვნებით მივესალმებით იმ ფაქტს, თუ ინვეს თუ გამოუჩნდება გულისხმიერი ფარველები. ფარველები, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ ინიციატივისთვის. კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ, რა შეიძლება ნახოს პროსპეროში გარდა იმისა, რომ უცხო ენოვან ლიტერატურას შეიძენს და ძალიან მშვიდ გარემოში იმუშავებს, რა შეიძლება ნახოს თუ გეგმავთ ღონისძიებებს, ანუ რა აქტივობები გაქვთ თქვათ სხვა მომხმარებლებისთვის? ყველა წიგნების მაღაზიას აქვს წიგნების პრეზენტაციები, ეს არის არაჩვეულებრივი ღონისძიებები, რაც წიგნების მაღაზიების თავაზობენ მომხმარებლებს. ჩვენთან იმართება როგორც ქართველი ავტორების, ასევე უცხოელი ავტორების წიგნების პრეზენტაციები და ხშირად უცხოელი მწერლები მოფრინავენ საქართველოში მხოლოდ იმისათვის, რომ ეს ღონისძიება ჩაატარონ. და სასიამოვნო ფაქტია ის, რომ ეს წიგნების პრეზენტაციები სხვა ქვეყანაში კი არ იმართება, ხო შეიძლება გამომცემლობა მაგალითად სხვა თავისივე ქვეყანაში სხვა წიგნების მაღაზიაში ჩაატაროს, იმართება საქართველოში კონკრეტულად პროსპეროს წიგნებში და ამას კურირებს თვითონ საერთაშორისო გამომცემლები. საერთაშორისო გამომცემლები და გვიანბეთ პროსპეროს სამომავლო გეგმების შესახებ. სამომავლო გეგმები ყოველთვის არის გაფართოებასთან დაკავშირებით. ჩვენ 19 წლის სრულდებით 19 წელი ცოტა დრო ოქტომბერში 17 ოქტომბერს და უკვე როგორც სახელი თითქმის როგორც ბრენდად ჩამოუყალიბდა და გსურს რომ გავაგრძელოთ ამ კუთხით მუშაობა. ანუ გააფართოთ მაღაზია და ხელი მე მხოლოდ გისურვებთ წარმატებას, რადგანაც კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ უცხოენოვანი ლიტერატურა საქართველოში ძალიან მწირია, ჯერ კიდევ და ფართო არჩევანი არ აქვს. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას, ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო პარასკევს. მადლობა ნინიას და მის სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისათვის და რა თქმა უნდა პროსპეროს წიგნებს ძალიან საინტერესო და ლამაზი გარემოსათვის, ყუდრო გარემოსათვის და იმ არჩევნისთვის, რომელსაც ის გვთავაზობს. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზაზე გავალთ და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ტარობის დომაზე რთველი 2018-ის ხელშეწყობის ღონისძიებები დამტკიცდა. პროცესის ორგანიზებულად წარმართვისთვის ღვინის ეროვნულ სააგენტოს, რომელიც სხვათა შორის შესაძლოა ფორმა შეცვლილიც ვიხილოთ, სულ მალე დაევალა შექმნას რთველი საკოორდინაციო შტაბი. საქართველოს სოფლის მეურნეობის დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და მასში შემოვალ სისტემაში, საუბარია სხვადასხვა უწყებებზე, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, სხვების, აგრეთვე კახეთის, რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის რეგიონებში სახელმწიფო რწმუნებულების, ყოფილი გუბერნატორების ადმინისტრაციის წარმომადგენელთა მონაწილეობით. მოკლედ, ამ დროს გადაწყვეტილად ცნობილია, რომ წელს რთველი სუბსიდირება აღარ იქნება, ეს ნამდვილად ვიცით. თუმცა კითხვები ამ და სხვა თემებზე კიდევ ბევრია. მე მივესალმები დილიდან ლევან დავითაშვილს, გარემოს დაცვის, სოფლის მეურნეობის მინისტრი არის ჩვენთან ერთად, დილა მშვიდობის, ბატონ ლევან. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით ელემენტარულად. მადლობა თქვენი დროისთვის და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ვიდრე გადავალ სუბსიდირების თემაზე, გუშინ ყველანი გვიან საღამოს ტელეპირველზე, მე ყოველ შემთხვევაში ტელეპირველზე, სხვები ალბათ გემოვნების მიხედვით, თვალყურს ვადევნებდით სვანეთში განვითარებულ მოვლენებს. ჩვენ ვხედავთ საკმაოდ რთულ ვითარებას. ერთის მხრივ გვაქვს უამრავი მოჭრილი, გადამუშავებისთვის გამზადებული და აწ უკვე გადამუშავებული ხე-ტყე. 39-მდე საწარმოში ადგილობრივში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური შესაბამის მოკვლევას და საგამოძიებო პროცედურებს ატარებს და მეორეს მხრივ ჩვენ გვაქვს საკმაოდ დილემური სიტუაცია უამრავ დაუსაქმებელთან დაკავშირებით. იქ გაჟღერდა სოზარ სუბარის, ვიქტორ ჯაფარიძის და სხვების შეხვედრის შემდეგ ადგილობრივებთან, მათ შორის თქვენი გვარიც, რომ 10-20 დღის ვადაში მოხდება ერთგვარი კომუნიკაცია ადგილობრივებთან, საიმისოთ, რომ
ჩამოყალიბდეს ხედვა, რითი შეიძლება ჩანაცვლდეს არსებული საქმიანობა ამ ადამიანებისა. ბატონ ლევან, მე მინდა ამით დავიწყოთ. გაქვთ თუ არა კომუნიკაცია თქვენ კოლეგებთან და ამ ეტაპზე რა სტატუსი აქვს ვითარებას, რაზე მუშაობს მთავრობა? ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ზოგადად ის მართვა და მათ შორის წეში სწორად კონტროლის შენარჩუნება, მათ ბალანსის დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოსთვის, როდესაც ასეთი რთული მემკვიდრეობაა ქვეყანაში, რომელიც წლების განმავლობაში დაგროვდა. ეს უკავშირდება ბევრ საკითხს და ძალიან რთულია ერთ გადაცემაში ალბათ ყველა საკითხის მიმოხილვა, თუმცა მოდით სვანეთის მოვლენებს შევეხოთ. აქ ბუნებრივია ჩვენ პრინციპულები უნდა ვიყოთ, არ შეიძლება რომ არაკანონიერი ჭრა და ის მასშტაბები, რომელიც ქვეყანაში გვაქვს, ჩვენ ამას შევეგუოთ. შესაბამისად, როდესაც ჩვენ საუბრობთ ძალიან მნიშვნელოვან ეკოპოლიტიკაზე და ეს ექნება საქართველოს პრემიერ-მინისტრის ამ პრეზენტაცია, ამის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ტყის ეკოლოგიური ფუნქციის შენარჩუნება. ამიტომ ჩვენ აქ პრინციპულები უნდა ვიყოთ და აღსრულების მექანიზმები რაც გაგვაჩნია, ბოლომდე უნდა შეასრულოს სხვადასხვა უწყება. აქ ერთი უწყება, რა თქმა უნდა, ერთი სამინისტრო ამას ვერ მოერევა, კომპლექსური საკითხია და ბუნებრივია, რომ მათ შორის ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის გოლი, რომელსაც საგამოძიებო მოქმედებები ევალება კანონმდებლობის შესაბამისად. ამავე დროს ჩვენი გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი აქტიურად მუშაობს მთელი წლის განმავლობაში და ძალიან ბევრი გამოვლენა გვაქვს, მათ შორის მთელი საქართველოს მასშტაბით გვაქვს ამოღებული უკანონო სახერხები. აქ პარალელურად მნიშვნელოვანია, რომ ადეკვატური კანონმდებლობა გქონდეს სანქცირების კუთხით და აქაც პარლამენტმა მხარი დაგვიჭირა და მივიღეთ გავამკაცრეთ წესები უკანონო ფაქტებთან დაკავშირებით სანქციები საქართველოში გამკაცდა იმისთვის, რომ ეს იყოს პრევენცია და შემაკავებელი ზონა კანონდარღვევებთან დაკავშირებით. მაგრამ მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ შესაძლებლობები გავაჩინოთ და დღეს ეკონომიკური ფუნქციაც გააჩნია და ეს ეკონომიკური ფუნქცია სწორად მართოთ და ლეგალურ სივრცეში მოხდეს მოსახლეობის დასაქმება. სწორედ ამას ითვალისწინებს ახალი სატყეო კოდექსი, რომელსაც ალბათ მომავალ კვირას მთავრობა განიხილავს და სულ მალე უკვე საშემოდგომო სესიაზე ჩვენი იმედი გვაქვს, რომ პარლამენტის მხრიდან მივიღებთ მხარდაჭერას და საქართველოს შეიქმნება ახალი საკანონმდებლო სივრცე იმისთვის, რომ ტყის მეურნეობა აღვადგინოთ ქვეყანაში, ის რაც ერთ დროს იყო და დღეს ფაქტიურად მოშლილია და საქართველოში ტყეები იმართოს მდგრადი მართვის პრინციპით. გასაგებია. ბატონ ლევან, ესეთი საკითხი, ჩემთვის სრულად გასაგებია ეს თემა, რასაც თქვენ ბრძანებთ, მაგრამ აი რამდენიმე კითხვა, რომელიც თქვენი ჩართვიდან გამომდინარე დაგროვდა. რამდენად არის სატყეო კოდექსი ის თემა, რომლითაც თქვენ ფედერალური მთავრობის სხვა წარმომადგენლებს ელოდებიან ხაისში და ჭუბერში. მე სრულად გიდასტურებთ და თანამოძიარე ვარ თემისა, რასაც ქვია, რომ მაქსიმალურად უნდა იყოს დაცული და შენარჩუნებული ამ შემთხვევაში ტყის საფარი, მაგრამ მეორეს მხრივ რა არის ის კონკრეტიკა, რითითაც მე არ მგონია, რომ ტყის კოდექსი იყოს საკმარისზე მეტი არგუმენტი, რომლითაც მთავრობა წარსდგება 10-ოდე დღეში. ყოველ შემთხვევაში მე ასე გავიგე სოზარ სუბარის გუშინდელი ჩართვიდან Pirvelis ღამის საინფორმაციო გამოშვებაში, რომ 10 დღის ვადაში მთავრობის წარმომადგენლები ჩავლენ და სწორედ აი რაზეც თქვენ ბრძანებთ, ეგრეთ წოდებულ სხვა შესაძლებლობებზე და აი ამ კონკრეტიკაზე დაელაპარაკებიან. ანუ დილემური და რთული სიტუაცია სწორედ აი ამ ვითარებაში ახსენი და ეს კონკრეტიკა არსებობს თუ აი მხოლოდ ტყის კოდექსია, რაც თქვენ ბრძანებთ? ტყის კოდექსი ეს არის საკანონმდებლო საფუძველი იმის, რომ კონკრეტიკაზე ვისაუბროთ, ანუ კონკრეტულად როგორ შეიძლება ეს განხორციელდეს, ჩვენ ამისი სამოქმედო გეგმაც გვაქვს, საგზაო რუკა, როგორ უნდა მივიდეთ იქამდე, რომ ტყეები მდგრადი მართვის პრინციპებით როგორც თქვი იმართოს. რას ნიშნავს ეს? საქართველოში ტყეებს აქვს განახლების საკმაოდ მნიშვნელოვანი პოტენციალი. მით უმეტეს სვანეთი არის რეგიონი, სადაც ტყის რესურსი ქვეყანას გააჩნია, რომელსაც ძალიან დიდი საინტერესო ეკონომიკური მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს. თუმცა, როდესაც უკანონო ჭრაზეა საუბარი, აქ ხდება იმ რესურსის ამოღება, რომელიც არ უნდა ამოვიღოთ და შესაბამისად ეკოლოგიური მდგომარეობა ტყეში უარესდება. ჩვენ ხარისხობრივად დეგრადაციას ვიღებთ ტყეში, იმის სანაცვლოდ, რომ ჩვენ სანიტარული მიზნებით მოვჭრათ ის, რაც უნდა მოიჭრას და ტყეს განვითარების
და ზრდის ჯანსაღის საფუძველი და საშუალება მივცეთ. ამიტომ ამაზეა საუბარი. ეს რა თქმა უნდა ეროვნული სატყეო სააგენტომ უნდა გააკეთოს როგორც ტყის მართვის ორგანომ და საერთოდ ესეთი მიდგომებია სოფლიოში რომ პროფესიული სტრუქტურები აკეთებს ამის ორგანიზებას მართვას, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ადგილობრივი მოსახლეობის ჩართვის გარეშე მოხდება ეს, ბუნებრივია რომ მოსახლეობა უნდა დასახინდეს, მაგრამ შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე პერსონალი ტყეში ლეგალურად უნდა მუშაობდეს და ეს არის გამოსავალი ამ შემთხვევაში, მათ შორის კერძო კონტრაქტორი კომპანიების მუშაობის დიდი სივრცე ჩერდება, ლეგალური მუშაობის სივრცე ჩერდება და ზუსტად ამაზეა საუბარი. როდესაც საუბრობთ სვანეთზე ერთი მომენტი გასათვალისწინებელია, რომ იქ არ არის მხოლოდ არალეგალური ჭრა, ბუნებრივია იქ არის მათ შორის სანიტარული ჭრები, მათ შორის ის ჭრები, რომელსაც ეროვნული სატყეო სააგენტო უკეთებს ორგანიზებას, იქ არის კონტრაქტორი კომპანიები და ლეგალურ სივრცეშიც მიდის მუშაობა. ანუ არ წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ სვანეთში ტყის მეურნეობა, საერთოდ ტყის ჭრას ვაჩერებთ და მოსახლეობა სწორედ ყველაფრის ყველანაირი შესაძლებლობის გარეშე. არა, ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მომავალში ჩვენ უფრო გამართული სისტემა გვექნება, მაგრამ დღევანდელ რეალობაში ჩვენ გვაქვს შეთავაზებები მოსახლეობის. ბატონ ლევან, ითვალისწინებს თუ არა და მე უკვე გადავინაცვლოთ სხვა თემებზე, მე აქვე გეუბნებით, რომ არა ვარ გაცნობილი ჯერჯერობით ცხადია ტყის კოდექსის ახალ ვერსიას, რომელსაც საბოლოო ჯამში როგორც ბრძანა ჩემ მდგომაზე მოხდება მისი განხილვის დასრულება, მაგრამ არის თუ არა მთავრობაში ფიქრი ან ესეთი მოსაზრება, რომელიც ასევე არსებობს და იდეაში აპრობირებულია მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში, რომ მოხდეს ტყის მასივების ცალკეული მოცულობების განკერძოვება. აი ეს იშვება თუ ამაზე ფიქრი საერთოდ არ მიდის? ძალიან აქტუალური კითხვაა. ეს საკითხი განიხილებოდა საკმაოდ აქტიურად საკმაოდ დიდი პერიოდის განმავლობაში. რამდენიმე წლიანი მოსამზადებელი სამუშაოები უძღვოდა წინ ზოგადად ტყის კოდექსის მიღებას და რა თქმა უნდა ბევრი დისკუსია იყო. მათ შორის განიხილებოდა ასეთი ვერსიები, იმიტომ რომ არსებობს ქვეყანები, მათ შორის ევროპაში, რომელიც წარმატებით ასეთ მოდელს ან შერეულ მოდელს ითვალისწინებს და იცნობდა. ჩვენ შემთხვევაში საუბრობთ, რომ კერძო ტყე ასეთი კატეგორიის იარსებებს ახალი ტყის კოდექსით, განკერძოებას სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ტყის მასივების ჩვენ არ ვცნობთ პირიქით, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთი მასის ორგანო უნდა იყოს ასრულებელი ამაზე და ეს არის ყველაზე ეფექტიანი და ჩვენი შესწავლა და დაკვირვება. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და კომპანია RMG-სთან დაკავშირებით ხომ არ არის რაიმე სიახლეები, ვიდრე რთველის თემაზე გადავალ ბატონ ლევან, რომელიც ხშირად ყოფილა ჩემი და თქვენი საუბრის თემა. რა სტატუსი აქვს ამ კომპანიასთან ურთიერთობას? მე რამდენიმე საკომიტეტო მოსმენაზე, ასე ვთქვათ, მოვისმინე თქვენი პოზიციაც, უკაცრავად აი ამ ტაპტოლოგიური გამეორებისთვის და დღეს რა ეტაპზეა ამ კომპანიასთან ურთიერთობა, სახელმწიფო სტატუსი რა არის? კი ბატონო, მოგახსენებთ. საკმაოდ აქტუალური თემაა, ზოგადად საზოგადოების დიდი ინტერესი არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით, შესაბამისად ჩვენ ვცდილობთ პერიოდულ კომუნიკაციას. აქ ბევრი საკითხია საკომიტეტო მოსმენებზე, ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ დეტალებში გაგვეკეთებინა და მიმოხილვა პრობლემების. აქ არის მრავალი წლის განმავლობაში 70-იანი წლებიდან დაგროვილი პრობლემები და უშუალოდ ახალი ოპერატორის RMG-ს ოპერირებისას დაგროვილი პრობლემები. ამის მიუხედავად დღეს არის ესეთი სურათი, რომ კომპანიას აქვს ვალდებულებები როგორც ძველ პრობლემებზე, ისე ახალ სამართალ დარღვევებზე. აქ გამოსავალი არის ამ პრობლემების გამოსწორება და შესაბამისად ჩვენმა სამინისტრომ გაუკეთა მიწერილობა გონივრული ვადები განისაზღვრა პრობლემების გამოსწორების კომპანიის მიმართ. მეორე ოპცია არის კომპანიის საქმიანობის შეჩერება. თუმცა ამ შემთხვევაში არსებული მდგომარეობა იქნება ისევ ისე, შესაბამისად ატმოსფერული ნალექების მოსვლის შემთხვევაში მოხდება ნიადაგის და წყლების დაბინძურება და ასე შემდეგ. ანუ ჩვენთვის ამოსავალი არის ზოგადად ეს არის ჩვენთვის პრინციპი და ამას ავსახავთ უკვე ახალ ზიანის კანონმდებლობაში და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმის ნაწილი, რომელიც ეკოპოლიტიკას უკავშირდება, რომ არსებული პრობლემები უნდა გამოსწორდეს. ანუ გამოსწორების გზა რა არის? კომპანიას ეს მიწერილობა არის, აქვს განსაზღვრულია გეგმა თუ რა უნდა გაკეთდეს, მათ შორის უნდა მოხდეს ასეთი შენაკადების მოკლედ მარტივად რო ვთქვა ბატონ ლევან დღეს დილიდან არ გვინდა მაგ თემაზე უფრო დეტალებში საუბარი ანუ სამინისტროს რაც აქვს წერილი მიწარილი RMG-ზე იმ შემთხვევაში თუ ის რეკომენდაციები მითითებები
არ ვიცი ხა რა სტატუსი აქვს თქვენს მიწერილობას კომპანია RMG-ზე თუ არ შესრულდა თქვენ განიხილავთ ვარიანტს რომ RMG-ს შესაძლოა ჩამოერთვას საქმიანობის ლიცენზია ასეა ბუნებრივია რომ საბოლოო უკიდურესი ღონისძიება შეიძლება ასეთი იყოს და აქამდე რო არ მივიდეს არის გასაკეთებელი ის რეკომენდაციები აქამდე რო არ მივიდეს უნდა შესრულდეს რეკომენდაციები თუმცა აქ საკითხი როგორ დგას რომ ყველა თანხმდებით რომ ეს უნდა გაკეთდეს ეს არის სწორი პროგრამა მაგრამ არის კითხვა რომ შეიძლება ეს კომპანიამ არ შეასრულოს და ის გრაფიკი რომელიც არის დაიფოს სწორედ ამიტომ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა კომპანიასთან რომ დამატებითი ფინანსური გარანტიები არსებობდეს იმ შემთხვევაში თუ კომპანია ამას არ შეასრულებს ჩვენ გვექნება ფინანსური გარანტიები ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს საბანკო გარანტია ან სხვადასხვა ტიპის პასუხისმგებლობის დაზღვევა რომელიც საშუალებას მოგცემს რომ იგივე სამუშაოები სახელმწიფომ დააფინანსოს თუ კომპანია ამას არ შეასრულებს ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება გარანტირებული სიტუაცია რომ ერთხელ და სამუდამოდ პრობლემები რომელიც არსებობს ამ რეგიონში მოგვარდეს და ჩვენი მიდგომა არის ზუსტად ასეთი ამიტომ კომპანიასთან ინტენსიური მუშაობა რომ გარანტიის ფორმებზე ჩამოყალიბდეთ აქ ჩართულია ბუნებრივია ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო ჩვენი სამინისტრო პარლამენტის კომიტეტი რომელიც ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებთან აკეთებს კოორდინაციას რომ მათ ჩართულობაც მეტი იყოს და გამჭვირვალე იყოს ზოგადად მოლაპარაკების პროცესი. ბატონ ლევან და ის თავარი თემა უბრალოდ ძალიან ბევრი დაემთხვა თქვენთან ინტერვიუზე დათანხმების შემდეგ საკითხები რომელზეც მქონდა საუბარი თუმცა სუბსიდირების თემა უბრალოდ ვარი ამ შემთხვევაში ეს დაანონსებული იყო ყოველწილად, თუმცა ეს თარიღი განსაზღვრული რომ ამ წელს მოხდებოდა. მაინც და მაინც არ ყოფილა, ასე უნდა ვთქვათ, რომ გასულ წელს შეიცვალა ერთგვარად სუბსიდირების ის სისტემა, რომელიც არსებობდა და თვითონ ეს სიტყვა სუბსიდირება მაშინ სამინისტრომ უკვე ამოიღო ხმარებიდან, როდესაც საუბრობდით იმაზე, რომ რთველი სუბსიდირება მოხდებოდა და გარკვეულწილად მოხდა უკვე იმ კომპანიებისათვის შემდეგ ანაზღაურება ნაწილობრივ თანხის, ვინც იბარებდა თვითონ ანუ გლეხებისათვის არ ხდებოდა სახელმწიფოს მხრიდან ფულის გადახდა. დღევანდელი სტატუსი არის უკვე ის, რაზეც მინისტრმა დავიდაშვილმა განაცხადა, რომ არის სრულად ნათქვამი ვარი. ბოლო წლების განმავლობაში თქვენგან ეტყობოდა, რომ უკვე სახელმწიფო ამისკენ მეთოდურად მიდიოდა და 2018 წელს უკვე გაცხადდა რამდენიმე დღის წინ თქვენგან, რომ ეს ვარი ნათქვამია. ჩემი კითხვა არის იყო თუ არა დაგეგმილი სუბსიდირებაზე ამ ვარის თქმა, ბატონო მინისტრო და რეალურად რა თანხები იზოგება ამ ყველაფრიდან გამომდინარე ეს თანხები ისევ თქვენი მიმართულებით წამოვა გულისხმობ სოფლის მეურნეობას გარემოს დაცვას თუ იმ ტრადიციული მიმართულებით ბატონო ლევან რომელიც ასევე პრიორიტეტულია იდეაში უფრო პრიორიტეტულიც არის სახელმწიფოსთვის იგულისხმება ინფრასტრუქტურული პროექტები და განათლება კი ბატონო, ესე იგი აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, შარშან უკვე სუბსიდირება, ანუ პირდაპირ ესე იგი ფერმერებისთვის რაღაც თანხების გარიგებაზე უარი ვთქვით და მეთოდურად ჩვენ გამოვდიოდით და დაანონსებულიც ჰქონდა, რომ ჩვენ გამოვიდოდით თანადაფინანსების ამ სქემებიდან. ასეც მოხდა, ჩვენ დარგთან ჰქონდა შეხვედრა, გავაცანით ჩვენი გეგმა, დარგიც დაგვეთანხმა, რომ ეს სწორი მომენტია, ჩვენ შარშან ჰქონდა სპირტის წარმოების ნაწილში კომპენსაციები კომპანიებისთვის, იმიტომ რომ მოთხოვნა გაზრდილი იყო კერძო სექტორის მხრიდან და ჩაუბარებელი ყურძენი არ ყოფილიყო ბაზარზე, ამავე დროს ეს კომერციულად მიმზიდველი ფასი ფერმერებისთვის შენარჩუნებული ყოფილიყო. თუმცა ჩვენ დავინახეთ, რომ უკვე შარშან საკმაოდ გაჯანსაღდა ტენდენციები, ვხედავთ, რომ წელს კიდევ უფრო კარგი კონიუნქტურა გვაქვს, რომ მზარდი ექსპორტი, ინტერესი კერძო სექტორის მხრიდან ინვესტირების კუთხით, მათ შორის გაზრდილი სიმძლავრეები, მოდერნიზებული საწარმოები ყველაფერი ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ ალბათ ერთხელ და სამუდამოდ ვთქვათ უარი ასეთი ტიპის კომპენსირებაზე ღვინის სექტორში. ეს დაახლოებით 15-დან 20 მილიონ ლარამდე იყო ბიუჯეტი, როგორც ღვინის ეროვნულ სააგენტოს გააჩნდა ამ მიმართულებით, თუმცა იყო წლები, როდესაც ჩვენ უფრო მეტ თანხებს ხარჯავდით ამ სექტორის ამ პრობლემების მოსაგვარებლად, მაგრამ დღეს ამაზე ჩვენ საბოლოოდ უარი ვთქვით. ბატონო, თქვენ გუშინ განაცხადეთ, რომ კონკურენცია უფრო გაიზრდება და ბაზარი კიდევ უფრო გაჯანსაღდება. აი წლევანდელ წელს და შარშანდელს თუ შევადარებთ, რაც ცვლილება დაინახეთ ისეთი, რომ ეს გადაწყვეტა 2018-ში მიიღეთ რეალურად, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებ, რომ თქვენგან თქვენი წარმომადგენლების მხრიდან ამ სტუდიაში შარშანაც ადასტურებული იყო. კი
კი ბატონო, მოგახსენეთ, ეს არის ორი ძირითადი მიმართულება. ჩვენ ხედავთ, რომ წარმოებელთა რაოდენობა მნიშვნელოვნად გაზრდილია, ანუ ოპერირებს დღეს დაახლოებით 500-მდე კომპანია ღვინის სექტორში. ანუ ეს ის აქტიური კომპანიებია, რომლებიც დეკლარაციებს აბარებენ ღვინის ეროვნულ სააგენტოში. ცნობისათვის მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 5-6 წლის წინ ჩვენ ყავდა 10-20 კომპანია, რომელიც ოპერირებდა და დეკლარაციას აბარებდა ღვინის სააგენტოში. 200-ზე მეტი ექსპორტიორია დაფიქსირებული, რომელიც რეგულარულ ექსპორტს ახორციელებს ქვეყნიდან და ეს მზარდი რიცხვია. ანუ ჩვენ ხედავთ, რომ კერძო სექტორის მხრიდან დაინტერესება ღვინის სექტორის დიდია, ინვესტიციები ხორციელდება, შესაბამისად მოთხოვნა ადგილობრივ ბაზარზე ნედლეულზე მზარდია. მიუხედავად იმისა, რომ სანედლეულო ბაზარც იზრდება და ერთი საყურადღებო ინფორმაცია ჩვენი შეფასებით დაახლოებით 1000 ჰექტრით იზრდება სავენახე ფართობები საქართველოში ყოველ წელს. ეს ნიშნავს კაპიტალიზაციას მიწის და თქვენ იცით, რომ ვენახების ფასები როგორ არის გაზრდილი, ანუ ჯანსაღი ტენდენციებია. ამავე დროს ჩვენ ხედავთ მზარდ ექსპორტს არა მხოლოდ რაოდენობაში, არამედ პირველი წელია იმ ჩავარდნის შემდეგ, რომ ჩვენ ხედავთ საშუალო ფასის ზრდასაც და თანხაში ძალიან იზრდება ღვინის ექსპორტი. ჩვენი მოლოდინია, რომ წელს დაახლოებით $200 მილიონი მაინც უნდა იყოს მხოლოდ ღვინის ნაწილში, თუმცა ყურძნისეული წარმოშობის ალკოჰოლური სასმელები ჯამურად მნიშვნელოვნად მეტი რიცხვი იქნება და ეს ყველაფერი არის საფუძველი იმის, რომ ჩვენ ამაზე უარი ვთქვათ, ხოლო გამოთავისუფლებული თანხები, რა თქმა უნდა, ქვეყანას გააჩნია პრიორიტეტები, აქ ინფრასტრუქტურის არის განათლებაც, მაგრამ ჩვენი სამინისტროსთვის და მთავრობისთვის სოფლის მეურნეობაც პრიორიტეტია, გარემოს დაცვაც, იცით თქვენ, რომ პრემიერ-მინისტრის ახალ ინიციატივებში ძალიან მნიშვნელოვანი ადგილს იკავებს, ამიტომ ეს სამინისტროში დარჩება ეს თანხები, მაგრამ მიმართული იქნება და ჩვენ ღვინის სექტორთან ძალიან გულწრფელი, გულახდილი საუბარიც ქონდა, რომ სექტორებისკენ, რომელსაც უფრო მეტი დახმარება ჭირდება, სადაც უფრო მეტი სისუსტეები გვაქვს. ძალიან მოკლედ მინდა მიპასუხოთ, თუ არის დაახლოებით სამინისტროსთვის ცნობილი, ან მოკვლევა თუ ჩაატარეთ წელს, რა შეიძლება იყოს ყურძნის საშუალო ფასი? იცით როგორ არის, ამაზე სრულად გამოდივართ ჩვენ. მე აღარ მინდა ამაზე რომ მინისტრმა ისაუბროს, მინდა რომ ეს თვითონ ბაზარმა დაადგინოს. ალბათ ჩვენ კარგით. გეთახმებით გიორგი, ამ შემთხვევაში ჩვენ გარკვეულწილად ეს ინდიკაცია იქნება ბევრისთვის და არ მინდა რომ რაღაც დონეზე ჩვენი გავლენა მოახდინოთ ბაზარზე. თუმცა ბატონ ლევან, მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენი პოზიცია აი ჩვენს ბოლო კითხვაზე, რომელიც მე და ანამ გაგიმზადეთ, ღვინის ეროვნული სააგენტო. საკმაოდ წარმატებული სტრუქტურა, წარმატებული მენეჯმენტით, რომელიც ბოლო პერიოდია ხელმძღვანელის გარეშეა, კონკურსი გამოცხადებული, მაგრამ თქვენ რამდენიმე დღის წინ ასევე დაანონსეთ, ციტირებ და შემისწორეთ თუ ვცდები, რომ შესაძლოა ღვინის ეროვნულმა სააგენტომ ერთგვარად ფორმატით შეიცვალოს მართვისა და ასე ვთქვათ აღმასრულებელ სტრუქტურაში ფუნქციონალური დატვირთვისა, ხო არ უკავშირდება ეს იმავდროულად იმ თემას, რომ დღემდე მას არ აყავს ხელმძღვანელი ღვინის ეროვნულ სააგენტოს. არანაირად დღეს მას ყავს მოვალეობის შემსრულებელი, ჩვენ რამდენიმე ძალიან საინტერესო კანდიდატთან ქონდა გასაუბრება, აქ უფრო სხვაზეა საუბარი, ეს არის რეფორმა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ 1 წლის წინ, ჩვენ დავიწყეთ მნიშვნელოვანი კვლევა FAO-სთან ერთად, ეს კომპეტენტური ორგანიზაცია, მოვიწვიეთ ძალიან გამოცდილი ექსპერტები, მათ შორის ახალი ზელანდიელი ექსპერტი მონაწილეობდა, ეს არის ქვეყანა, რომელსაც წარმატების მაგალითი აჩვენა ღვინის სექტორში ძალიან მოკლე ხანში. და ჩვენ გვინდა რომ დარგობრივი ორგანიზაცია და ფაქტიურად ჩვენ დარგის ერთი ორგანიზაცია გვაქვს მხოლოდ ღვინოში იყოს დარგის უფრო მეტი ჩართულობით მართული. ანუ გადაწყვეტილებები დღეს რა თქმა უნდა თანხდება ღვინის სექტორთან, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი კომუნიკაცია, მაგრამ ეს კეთილნებაზე უფრო დაფუძნებული ვიდრე რამე ფორმალურ მოცემულობაზე და ჩვენ გვინდა რომ ეს უფრო სისტემური იყოს, ანუ დარგი იყოს თანამონაწილე გადაწყვეტილებების მიღების, მათ შორის პასუხისმგებელიც ამ გადაწყვეტილებების და ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელი, ანუ სახელმწიფომ გარკვეული ნაბიჯები გადადგა და მნიშვნელოვან შედეგებს მივაღწიეთ, მაგრამ ეს არის დარგი, რომელიც დღეს საკმაოდ ძლიერია, მას საკმაოდ დიდი კომპეტენცია გააჩნია, არიან კომპანიები, რომლებიც დღეს უკვე საერთაშორისო დონეზე ჩამოყალიბებული და დამკვიდრებული სტატუსით წარმოდგებიან და ამ ქართულ კომპანიებში არსებული დიდი კომპეტენცია ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დარგის მმართველ ორგანიზაციაში იყოს მნიშვნელოვნად გამოყენებული. ამიტომ დარგს უნდა მე ვფიქრობ, რომ
ღვინის ეროვნული სააგენტო განიცდის ტრანსფორმაციას, ჩვენი შეთავაზებები დარგს გავაცანით და ვფიქრობ, რომ მიიღებენ, იმიტომ რომ ეს მრავალი წლის განმავლობაში არსებობდა ესეთი აზრი, რომ და ესეთი მოდელები არსებობს ბევრ ქვეყანაში, რომ ძირითადად კერძოა ხოლმე ასეთი ტიპის ორგანიზაციები, თუმცა საქართველოს შემთხვევაში ჩვენ თავაზობთ კერძო და საჯარო თანამშრომლობის ვერსიას, ასეთი ფორმის ორგანიზაციები არსებობს საფრანგეთში, ავსტრიაში და ასე შემდეგ და ეს ვფიქრობ, რომ იქნება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იმის, რომ უფრო უკეთესად იმართოს დარგი, პრიორიტეტებზე უფრო მეტად იყოს ორიენტირებული და საბოლოოდ უფრო მეტი შედეგები მივიღოთ, იმიტომ რომ მე რამდენიმე ინტერვიუში აღვნიშნე კიდევაც ჩვენ რაღაც შედეგები გვაქვს, მაგრამ ალბათ დადგა ეტაპი, რომ ჩვენ ახალი დინამიზმი უნდა შემოვიტანოთ ღვინის სექტორის განვითარებაში, სულ სხვა ეტაპზე შეიძლება გადავიდეთ, იმიტომ რომ პირველადი საკითხები, პირველადი ამოცანები ალბათ შევასრულეთ, პირველად მიზნებს მივაღწიეთ და ახლა უფრო დიდი ამოცანების წინაშე დგას დარგი და სადაც ალბათ სახელმწიფო და კერძო სექტორი გაერთიანებული ძალებით უნდა მოღვაწეობდეს. ინტერვიუ გაგრძელდა, მაგრამ საკმაოდ საინტერესოს გამოდგა ლევან დავითაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი. პირდაპირ ჩართვით ჩვენთან სამინისტროდან. მადლობა ლევანს, წარმატებულ დღეს უსურვებთ მას, საქმიანი რომ არის ეს ისედაც ვიცით. ინტერვიუს ხანგრძლივობა გამოიწვია შემდეგმა საკითხებმა, რომ მინისტრმა ფაქტიურად გამოეხმაურა გუშინდელ საკმაოდ რთულ ვითარებას, რომელიც ხაიში ჭუბეთში არის შექმნილი. სახელმწიფო გეგმავს ტყის კოდექსის მიღებას უკვე შემოდგომაზე, რომელიც რამდენიმე საკმაოდ თამამ გადაწყვეტილებას ითვალისწინებს, მათ შორის კერძო მოხმარებისთვის და კერძო ტყეების თემაც სრულად იშვება, როგორც მინისტრმა განაცხადა. გარდა ამისა, საუბარი იყო კომპანია RMG-ზე და კონკრეტულ მიწერილობაზე ჩვენ აუცილებლად დავინტერესდებით კომპანია RMG-სთან იმ თემით, თუ რა რეკომენდაციებით და რა მითითებით მიმართა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ კომპანია RMG-ს და კიდევ ორი თემა, რაც იყო იდეაში ძირითადი თემა, რის გამოც სულდა საუბარი. ეს არის რთველი და მისი სუბსიდირებაზე სრულად უარის თქმა, 15-დან 20 მილიონ ლარამდე იზოგება და ის სრულად რჩება ლევან დავითაშვილის უწყებაში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მიმართულებით და ღვინის ეროვნული სააგენტო, რომელიც სულ მარე განახლებული ფორმატით და ფუნქციებით შემოგვიერთდება. და ეხლა უნდა შემოგვიერთდეს ნინი ლონგურაშვილი 4 წლიანი მუშაობის შემდეგ 2600 წლიანმა ისტორიამ ერთ საიტზე მოიყარა თავი, ვინ იქნებოდა პროექტის ერთ-ერთი შექმნელი თუ არა ემილ ავდალიანი. ქართული ფულის ისტორიას უკვე ქართულ და ინგლისურ ენებზე წაიკითხავენ დაინტერესებული ადამიანები. სწორედ ნინი და ემილ ავდალიანი გვერდებიან, ნინი მოგესალმები და მესალმები ემილს. დილამშვიდობის სანა მივესალმები ჩვენ მაყურებელს. სხვათა შორის მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანას აქვს მსგავსი ონლაინ კატალოგი. ემილ ავდალიანმა შემქმნელ გუნდთან ერთად თამარ მეფის აღმაშენებლის რეკლამეორის და ბევრი სხვა ქართველი თუ საქართველოში შემოსული უცხოელის მიერ შექმნილ ფულს ერთად მოუყარეს თავი. ემილ ავდალიანი გსურვებს საქმიანი დილაში და საქმიანი დილის ერთ-ერთი რუბრიკის ქართული ბიზნესის ისტორიების წამყვანი, რომელმაც მოანატრა მაყურებელს თავი, იმიტომ რომ ბოლო ორი კვირა ქართული ბიზნესის ისტორიების რუბრიკა აღარ გადის ჩვენს ეთერში. ემილ, დავიწყოთ პირველ რიგში ონლაინ კატალოგით. არსებობს გამოცემები, რომელიც ასევე თქვენი შექმნილი არის წიგნების სახით 4 ტომეული, რომელიც მოგვითხრობს ქართული ფულის მოჭრის საუკუნოვან ისტორიას. თუმცა ესეთი სახით ონლაინ და თან ორ ენაზე არ არსებობდა. რამდენი ხანი დაგჭირდათ იმისთვის, რომ სრულ სახემდე მისულიყავით და რას იშველიებდით იმისთვის, რომ აი ამდენი ეს მონეტები შეგეკროვებინათ? ხო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პროექტი დაფინანსდა რუსთაველის ფონდის მიერ და ჩვენ გამომარჯვეთ 2013 წელს დაახლოებით 160-165,000 ლარამდე მოიცავდა ეს ამ პროექტის დაფინანსება და პრინციპში ორწლიანი ინტენსიური მუშაობის შედეგად და შემდეგ უკვე გავაგრძელეთ და წიგნების სახით გამოვეცით ის, რაც ჩვენ ქვეყანას ჰქონდა 2006 წლის განმავლობაში დაახლოებით და ჯამში დაგჭირდა დაახლოებით 4 წელი იმისათვის, რომ შეგვექმნა ეს საიტი, შეგვექმნა ეს 4 ონლაინ კატალოგი და ასევე 4 ტომეული და ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენი ეს 4 ტომეულის გაერთიანებული ვერსია ფრანკფურტის წიგნების ბაზარზეც გავა და ჩვენ მოხარულები ვართ პრინციპში აი ამ პატარა წარმატებისა და რაც შეეხება ონლაინ კატალოგს, ეს ნამდვილად საინტერესო რამეა, იმიტომ რომ ჩვენ უყურებდით თუ რა იყო შექმნილი ამ წლების განმავლობაში.
სოფლის სხვადასხვა ქვეყნებში და მინდა გითხრათ რომ არ მარტო საქართველოში 60-იან წლებში იყო ბოლოს როგორც ვიცი გამოცემული აი ამ ფულის ისტორიაზე კი რამოდენიმე წიგნი იყო ამ ქართულ ნუმიზმატიკაზე მაგრამ აი იმის მერე არაფერი გაკეთებულა და ძალიან ბევრი არქეოლოგიური გათხრების შედეგად ჩვენ აღმოჩენთ ახალი მონეტები იქ სიტყვაზე ირანელების მიერ მოჭრილი ასევე ქართველების მიერ მოჭრილი და ასე შემდეგ და ეს საჭიროებდა განვითარებას და უფრო ისეთ სფეროში და დონეზე გადატანას რომ ადამიანი ნებისმიერ კონტინენტზე მცხოვრები მოახერხებდა ქართული ფულის შესახებ ინფორმაციის მოძიებას და რაც თავარია ორ ენაზე ეს ქართული და ინგლისური რომელიც ყოველთვის საქართველოს ტერიტორიიდან 1000 კილომეტრით გადიოდა რომელიც მიანიშნებდა იმას რომ ვაჭრობა მაშინ საკმაოდ ძლიერ აბსოლუტურად და ჩვენი ფული არის აღმოჩენილი იქ ევროპაში ჩრდილოეთ ევროპაშიც სხვა ქვეყნებში მახლობელ აღმოსავლეთში რუსეთის ტერიტორიაზე უკრაინის ტერიტორიაზე და ეს მიუთითებს იმაზე რომ ჩვენი ფული აი ამ 2400-500 წლის განმავლობაში იყო საკმაოდ ზოგ შემთხვევაში ძალიან ხარისხიანიც, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ აი დავით აღმაშენებლის მონეტები და თამარ მეფის მონეტები საკმაოდ ხარისხიანი ფული იყო. ძირითადად სპილენძისგან იჭრებოდა ეს აი ამ პერიოდის მონეტებს გულისხმობ, რადგან თამარ მეფის დროს მაგალითად ვერცხლი არ მოიპოვებოდა, რადგან იყო კრიზისი იმ დროინდელ მსოფლიოში და ძალიან საინტერესოა რომ ემილ ასევე ძალიან საინტერესოა ქართული ეს ნუმიზმატიკის 26 საუკუნოვანი ისტორიის განმავლობაში მონეტების ფორმა, წარწერები, გამოსახულებები იცვლებოდა ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ-ეკონომიკური მდგომარეობის მიხედვით. რაც რეალურად საშუალებას გვაძლევს უწყვეტ დინამიკაში მივადევნოთ ჩვენი ქვეყნის განვითარებას თვალი, ხომ? როგორ იცვლებოდა ეს წარწერები, რაც ყველაზე მეტად ენიჭებოდა უპირატესობა და როგორც ვიცი, უცხოურ და ორ ენაზეც იყო წარწერები, ხო, ორენოვანი წარწერები. ხო, ეს ძალიან საინტერესო საკითხი არის, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ქართული ფული გვეხმარება ძალიან საინტერესო საკითხების გარკვევაში საქართველოს ისტორიაში. ჩვენ არ ვიცით როდის გარდაიცვალა თამარ მეფე. მაგრამ ჩვენ ვიცით რომ მაგალითად მისი შვილი ჭრის მონეტას თავისი გამოსახულებით 2210 წლიდან. შესაბამისად თამარი ამ წელს უკვე აღარ არის ცოცხალი, ყოველ შემთხვევაში მეფე აღარაა. და შემიძლია თქვა აი ამ ფულის მიხედვით რომ თამარი აღარ არის მეფე, შესაბამისად არის უკვე გარდაცვლილი და სხვა რაღაც მონაცემებს არ დავაყრა. აი ფული აი ამაში მეხმარება. ამავდროულად ქართული ფული ამ პერიოდში, ანუ მე გულისხმობ ოქროს ხანას იწერება პრინციპში გამოიშვება წარწერებით ქართულ და არაბულ ენებზე და არაბული მიუნიშნებს იმაზე რომ ჩვენი ფული საკმაოდ ხარისხიანია და ყველა საუბრობს არაბულად მახლობელ აღმოსავლეთში და ეს ფული ანუ საჭიროა ამ წარწერით გატანა ამ ფულის რომ ჩვენი ფული იყოს მიმოქცევაში სავაჭრო ტრანზაქციებში ან ასე შემდეგ. ემილ, საინტერესოა ასევე შენგან გავიგოთ, რამ სყიდველობითი უნარი ჰქონდა მაშინ ქართულ ფულს. ხო, ეს საკმაოდ რთული საკითხი არის, რადგან ჩვენ უნდა ვიცოდეთ გრამი, ვიცით ხშირ შემთხვევაში, მაგრამ არ ვიცით რა ღირდა იმ დროს ესა თუ ის ნივთი. ეს იმდენად რთული საკითხი არის, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენს გქონდა ძალიან ბევრჯერ საუბარი, რომ მე-19 საუკუნეშიც კი გვიჭირს ხოლმე დავასახელოთ ესა თუ ის ნივთი, ხაჭაპური რა ღირდა და სიტყვაზე 1 კილოგრამი კარტოფილი და ასე შემდეგ. და იმ დროს თითქმის წარმოუდგენელია, რომ მე-12-მე-13 საუკუნეში თქვა რა ღირდა ესა თუ ის ნივთი ბაზარში ან ასე შემდეგ. ჩვენ ქართული ბიზნესის ისტორიებშიც გვქონდა ამ თემაზე საუბარი და საინტერესოა კიდე მოგვიყვე უფრო დეტალურად, მაშინ არ გვქონდა ბევრი დრო ამისთვის. იქამდე სანამ მონეტები შემოვიდოდა, რა გამოიყენებოდა გადახდის საშუალებად იმ პერიოდში? სხვადასხვა ნივთები სხვა შორის და ამბობენ ზოგი მეცნიერი ფიქრობს იმასაც, რომ ძვლის ფორმისას ნივთებიც კი გამოიყენებოდა იმისათვის, რომ ჩვენ სიტყვაზე გაგვეცვალა ესე თუ ის ნივთები და აი ეს გამოიყენებოდა რაღაც ერთეულად, მაგრამ შემდეგ უკვე ჩვენ ვიცით რომ ძველი წელთაღრიცხვის მე-7 საუკუნეში პირველი მონეტები მოიჭრა თანამედროვე თურქეთის ტერიტორიაზე ლიდიის სამეფოში და აი ერთ-ერთი პირველი
ფული მსოფლიო ისტორიაში კოლხეთის სამეფოში იჭრება. ეს არის დასავლეთ საქართველო. კოლხური თეთრი. კი, კოლხური თეთრი. და ბოლოს მაინტერესებს ამილ გუშინ სად ვნახავდი თუ არა Forbes Georgia's საიტზე ქართული ფულის ისტორიის ძალიან დეტალურად სტატიას. ქართულ ნუმიზმატიკაში გვხვდება ეგრეთ წოდებული ანონიმური მონეტებიც. რას გვეტყვია აი ამ ანონიმურ მონეტებს? ხო, ანონიმური მონეტები ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ვიცით რეალურად ვინ მოჭრა და ხშირ შემთხვევაში არ ვიცით სად არის მოჭრილი. მაგალითად, ვანის ანონიმური მონეტა, იქ არის ერთი კითხვის ნიშანი, ვანთან არის ვანში მოჭრილი თუ არა. და აი ამას გულისხმობს პირველ რიგში. ჩვენ არ გვაქვს ძალიან ბევრი ანონიმური მონეტა, მაგრამ რაც გვაქვს, მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ არ ვიცით ადგილმდებარეობა იმ მოჭრის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ თბილისში იჭრებოდა, ვიცით, რომ დასავლეთ საქართველოს რამოდენიმე ადგილას იჭრებოდა, მაგრამ გააჩნია რომელ პერიოდში. და აი ეს ძალიან საინტერესო ქართველი მუშა თუ ხელოსანი, როგორც რა ვიცი, როგორ დავარქვათ ის როგორ ჭრის მონეტას. აი ეს არის ძალიან საინტერესო. როგორ აკოპირებს ზოგ შემთხვევაში, მაგალითად ალექსანდრე მაკედონელის მონეტას, როგორ იყენებს კრეატიულ ნიშნებს, მაგალითად დავით აღმაშენებლის გამოსახულებისაც და როგორ დაადებს ხოლმე მონეტას ამას წარწერას, მაგალითად, რომელიც დედოფალთა დიდება ქვეყნისა, სარწმუნოებისა, თამარ ასული გიორგისა მესიის მიმდევარი. აი თამარ მეფის ერთ-ერთი წარწერა. და მეფეთა მეფე. მეფეთა მეფე, დედოფალთა უფრო. წარწერები ჰქონდა თამარ მეფის დროიდან მონეტა. და იგივე შეიძლება თქვა, დავით აღმაშენებელსაც, სადაც მთელი ტიტულატურა არის. პირდაპირ შეიძლება თქვას, რომ ეს არის იმპერიული აზროვნება, იმპერიული წარწერა, რაც ჰქონდა დავით აღმაშენებელს გულისხმობდა თამარ მეფეს. მადლობა ემილ, მადლობა საქმიანი დილაში სტუმრობისთვის. ჩვენ კიდევ გვექნება აუცილებლად ამ თემაზე საუბრის საშუალება საქმიანი დილაში უკვე სექტემბრიდან. ემილ ავდალიანი, ისტორიკოსი და საქმიანი დილის ერთ-ერთი რუბრიკის ქართული ბიზნესის ისტორიების წამყვანი სტუმრობდა საქმიანი დილაში. ვსაუბრობდით ქართული ფულის მოჭრის საუკუნოვან ისტორიაზე და ქართული ეროვნული ვალუტა ლარი ბოლოს ვიტყვი ამასაც, რომ ბრუნვაში 1995 წელს შემოვიდა და ის დღეს უკვე აგრძელებს ქართული ფულის ისტორიას. მადლობა ნინის და ემილ, ძალიან საინტერესო მიმოხილვისათვის. ემილ ავდალიანს განახლებული რუბრიკით ველოდებით სექტემბრიდან. იქამდე გვაქვს საქმიანი დილის კიდევ არაერთი საინტერესო სტუმარი და ანონსი დღევანდელ განრიგში ელენე კვანჯელაშვილი და შემოგვერდეს რამდენიმე წუთში, თუმცა უნდა ვნახოთ ამის გრძელვადიანი პროგნოზი და რეკლამა პირველის ეთერში რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
გადაცემის ბოლოს ელენე კვანჭელაშვილი გვერდება, როგორც დავაანონსე, ფაქტობრივად საქმიანობის დასაწყის უბრუნდებით მისი დღევანდელი ანონსით, რომელსაც ანალიტიკის ეთერში გააგრძელებს, როცა გიორგიმ დღეს გარკვეული სტატისტიკა და განახლებული რეიტინგები წარმოგვიდგინა ლოჯისტიკის ინდექსის ნაწილში. ელენე გაშლის ამ თემას, ესეც დავაანონსეთ და რა მიმართულებით და რა სიახლეები იქნება მათ. თუ მანამდე შევჯერდით მე და ელენე, რომ სუპერ საინტერესო იყო გუშინდელი ინგა გრიგოლიას რეაქცია და რესპონდენტები, განსაკუთრებით საუბარია ლევან კობერიძის ინტერვიუზე ინგა გრიგოლიასთან. არანაკლებ საინტერესო იყო პირადად ჩემთვის აქცენტები, რომელიც განსაკუთრებით შეხვედრიდან გააკეთა პარლამენტარმა დავით ჭიჭინაძემ. ეს არ არის მე მგონი ანალიტიკას თემა, თუმცა აი რა არის ანალიტიკას ძირითადი თემები და რაზე შევთანხმდით გუშინ, მაგრამ ეს ყველაფერი მილევადი სატელევიზიო სეზონის გამო ძალიან ცვალებადი იყო გუშინ ბოლო წუთებამდე, ვიდრე ელენე კვანჭილაშვილმა თავის საავტორო ანალიტიკას ანონსი ჩაწერა, ამას თავად ავტორი გვეტყვის. მოგესალმებით, მიხარიარის ლევაკო. მართალია გიორგი, მე მგონიო რომ ამბობ, მე მგონი ყველაზე სწორი აქცენტია, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად ვართ ის ადამიანები, ვინც არ ვამბობთ, რომ პოლიტიკის და ეკონომიკის გახლა ჩვენ ერთმანეთისგან შესაძლებელია და არ უნდა მივყვებოდეთ თუნდაც იმ მოვლენებს, რაც პოლიტიკის ნაწილში ხდება. იმიტომ რომ გვაქვს პრეტენზია, რომ ეკონომიკა გვესმის უკეთ და უფრო სიღრმისეულად. გვაქვს პრეტენზია, რომ ეკონომიკა მართავს. ხო, საბოლოო ჯამში ალბათ ეგ არის. ესე იგი, რაც შეეხება ლოჯისტიკის ინდექსს, კი მეც ესე ვთქვათ, ჩავხედე ამ ინდექსს, სამწუხაროა, რომ 11 პოზიციით გაუმჯობესების მიუხედავად 2012 წლის დონემდეც არა ვართ, 119 ვართ და რაც კიდევ უფრო სამწუხაროა არის ის, რომ ჩვენს ქვევით, ესე ვთქვათ, არც ერთი თანამედროვე არც ერთი უშუალო მეზობელი არ არის და არც ერთი თანამედროვე ევროპული ქვეყანა არ არის, რაც ცხადია, საკმაოდ მძიმე სურათის მაჩვენებელია. ჩვენ და ასევე საინტერესოა, რომ ასე ვთქვათ, კვირის მთავარი მოვლენა მაინც ცხადია, რომ იყო ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ და იქ აქცენტი ლოჯისტიკის მიმართულებით, თუნდაც ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით, რომელთანაც იყო წინააღმდეგობები, მათ შორის უმრავლესობის გუნდშიც, ანუ იქ არც კითხვა დასმულა და არც ბიძინა ივანიშვილს არ გაუმახვილებია ამაზე ყურადღება. ჩვენ შევეცდებით, რომ გავაანალიზოთ, ესე ვთქვათ, რა არის ის მიზეზები, რაც ლოჯისტიკის განვითარებას ხელს უწყობს და საბოლოო ჯამში შევხედოთ ამას ასე ლოჯისტიკური ჰაბი საქართველოს, ანუ ეს საბოლოო ჯამში რა არის? ანუ მიზანია რეალისტური შეფასება იმისათვის, რომ ვიცოდეთ, როცა საუბრობთ, ანუ იგივე გადაზიდვებს და ასე შემდეგ საკითხზე და ბევრ არგუმენტს ვიშველიებთ ხოლმე, ეს ერთ-ერთი ინდიკატორი შეიძლება იყოს, როცა ჩვენი უშუალო მეზობლები ჩვენზე წინ არიან და რეალურად ვერ ვართ კონკურენტუნარიანები. ვიპოვეთ კომპანია, რომელიც სერიოზულად ფიქრობს და ახლა ვიკვლევთ ამ კომპანიას, რომელიც სერიოზულად ფიქრობს, რომ თავისი წარმოების ნაწილი გადმოიტანოს საქართველოში, იმისთვის, რომ DCFTA-ის ესე ვთქვათ, სიკეთეებით ისარგებლოს და როგორც საქართველოში წარმოებული პროდუქტი, ასე გაიტანოს თავისი პროდუქცია სოფლის განახლებად ენერგიასთან არის ეს დაკავშირებული ორმაგად საინტერესო, ესე ვთქვათ, ამ კომპანიის მოტივაციები და ცხადია, რომ ლოჯისტიკის გარეშე და ლოჯისტიკის სფეროს, ესე ვთქვათ, სერიოზული გამართული მუშაობის გარეშე, ანუ ეს ერთი დეტალია კიდე, რომელიც გუშინ გვიან საღამოთი გავრცელა BMG-მ, ბიზნეს მედია ჯორჯიას უბრალოდ დღეს დილით არის ეს მემოპატიეთ გავრცელებული. საქართველოს ლოგისტიკის ასოციაციის თავმჯდომარე გიორგი დობორჯგინიძე, იგი აცხადებს BMG-სთან ხიათ, რომ ეს არ იყო დოკუმენტი, სხვა შორის ეს დოკუმენტი მომზადდა ფრანგ ექსპერტებთან და პროფესიონალებთან ერთად და იგი 2018 წლის იანვარ-თებერვალში ჯერ კიდევ ჩაბარდა ეკონომიკის სამინისტროს იმ რეკომენდაციებისთვის და ასე ვთქვათ გაგრძელება თემებისა, რომელიც უნდა მომდგარიყო, ეს რეკომენდაციები, რომელიც მთავრობას დადებულებს 3 ნაწილისგან შედგება, მაგრამ გიორგი დობორჯგინიძე მაინც მიიჩნევს, რომ ეს არ იყო დოკუმენტი.
ეროვნული სტრატეგია, რომელიც უნდა გამოქვეყნებულიყო, რომელზეც ჩვენ უკვე დეკემბერში ვიცოდით და მაშინ ამბობდა მთავრობა, რომ თითქმის დასრულებული იყო ამ დოკუმენტზე მუშაობა და 7 თვის თავზეც პრაქტიკულად იგივე პასუხი აქვს, რომ პარასკევზე ჩვენი სტუმარი იქნება. ელენე კვანჭილაშვილი ვერ მოისვენებს მარტო ლოგისტიკის თემით, მე ამაში დარწმუნებული ვარ ზედმეტად და მითხარი კიდევ რა თემები არის. ხო, ესე იგი, ძირითადი თემა იქნება და ამას ვუყურებთ ჩვენ ერთი მხრივ DCFTA-ის შესაძლებლობების კუთხით და მეორე მხრივ თვითონ ლოჯისტიკის კუთხით, თუმცა კიდევ არის ერთი თემა, ბიზნეს თემა, ეს არის Heidelberg ცემენტის თემა, რომელიც ამბობს, რომ აგვისტოში ის კიდევ ერთ გუმელს გააჩერებს, ანუ ამ სამშენებლო ინდუსტრიაში, ესე ვთქვათ, Heidelberg ცემენტი არის კლინკერის ერთადერთი მწარმოებელი ქვეყანაში, შესაბამისად ამან შეიძლება მთლიანად ინდუსტრიაზე საკმაოდ სერიოზული გავლენა ეს ირანული ფაქტორია, ისე ეს აწდებოდა ბოლო პერიოდში აფასებია. ეგ არის, ანუ ჩვენ ველოდებით პრესკონფერენციაც უნდა იყოს, სალომე მეცხვარიშვილი მუშაობს ამ თემაზე და მე უკვე შევეცდებით, რომ სტუმარიც ყავდეს და სალომეც ცხადია. აბსოლუტურად მართალებს ოღონდ დარგი იმავდროულად, რომელიც არა მხოლოდ ადგილობრივ სამშენებლო ბუმს, არამედ საექსპორტო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო და იმიტომ იყო მათ შორის აი ამ ტექნოლოგიური მიმართულების გულისხმობა ცემენტის და გადამამუშავებელი ქარხნების ბუმი ბაზარზე. მაგარი ანალიტიკა გველის. ელენე 3 საათამდე კიდე რაღაცას მოიფიქრეთ დამშვიდობებისთვის მოგცემთ საშუალებას, მაგრამ თათია ჩაფიჩაძე გვხვდება ამასობაში. ამ წუთებში სასტუმრო რუმსში კომპანია Georgian Wood Power-ის ორგანიზებით მეორე საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობს რიგითობის მიხედვით. კონფერენცია წყალმომარაგების დარგის სისტემურ განვითარებას ეძღვნება და ჯეპის პარტნიორი კომპანიების წარმომადგენლებიც ეწევიან მას. უფრო ცლად თათია გვეტყვის ახლა დეტალებს, რას უკავშირდება. თათია დილა მშვიდობის და შენ გახარებას მან ჩვენ მეგობრებს GVP-დან გადაეცი, რომ ისეთ ცხელა ბოლო 3-4 დღეა თბილისში, რომ ისაკაძე ყვირის საქმიანი დილის სტუდიიდან ცისკარა წყალი თქო. წყალი გვაქვს, მაგრამ მაინც. Გიორგი გადაცემა აუცილებლად ჩართვის შემდგომ, რაც შეეხება დღევანდელ კონფერენციას, როგორც უკვე აღინიშნა სასტუმრო რუმში, GVP-ის მიერ ორგანიზებული საერთაშორისო კონფერენცია ამ წუთებში მიმდინარეობს. კონფერენცია ეძღვნება წყალმომარაგების დარგის სისტემურ განვითარებას და ამ ღონისძიებაზე ადგილობრივი კომპანიებისა და სახელმწიფო წევრების გარდა წარმოდგენილია 18 ევროპული ქვეყნის 18 წარმომადგენელი. უფრო ცლად თემაზე საუბარს განვაგრძობთ Georgian Wood Power-ის გენერალურ დირექტორთან გიორგი ცხადაძესთან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ბატონ გიორგი, რომ გითხრათ, რა არის დღევანდელი შეხვედრის მიზანი და რა თემები იქნება განხილული? დიდი მადლობა, მოგესალმებით დილა მშვიდობის. ჩვენ უკვე წელს მეორედ ვატარებთ საერთაშორისო კონფერენციას წყალმომარაგების სისტემების განვითარების შესახებ. მოწვეული ყავს ევროპელი ჩვენი კოლეგები, მომწოდებლები, ასევე წყალმომარაგების დარგის სპეციალისტები და გვინდა ერთმანეთს გაუზიაროთ ის მიღწევები, რაც ბოლო პერიოდში ჩვენ გვქონდა. რა არის მთავარი მიღწევა? რაზე იქნება უმეტეს? აი ეს ამ მსგავს ტიპის ღონისძიება უკვე ჩატარდა. დღეს რა იქნება განსხვავებული და რა ტიპის ინფორმაციის გაცვლა მოხდება? მოგეხსენებათ კომპანიამ გასულ წელს განახორციელა არსებითი ინვესტიცია 85 მილიონზე მეტი ლარი იქნა ქსელებში ქსელების განვითარებაზე დახარჯული. მომდევნო 3 წლის განმავლობაში ჩვენ გვეგონებთ რომ 200 მილიონზე მეტ ლარს დავხარჯავთ ასევე ამ განვითარებაში და სწორედ ეს მიღწევები რაც გვაქვს ჩვენ სისტემური კუთხით სააღრიცხვო ნაწილში თავისთავად ამ საინჟინრო კუთხით ეს ყველაფერი გვინდა რომ ჩვენ დღეს კარგად წარმოვაჩინოთ, ასევე გავიგოთ ჩვენი პარტნიორებისგან ახალი ტექნოლოგიური მიღწევები რა არის მსოფლიოში და რა თქმა უნდა ჩვენთან რომ დავმერგოთ შემოგვიყვება. ბატონო, და მინდა გითხრათ, მთავარი გამოწვევა რა არის დღესდღეობით კომპანიისთვის, რა მიმართულებით აპირებს მუშაობას მომდევნო პერიოდის განმავლობაში? ჩვენი მთავარი გამოწვევა არის რომ 24 საათის განმავლობაში დედაქალაქის რუსთავისა და მცხეთის მოსახლეობას მივაწოდოთ უმაღლესი ხარისხის სერვისი და ის ძვირფასი პროდუქტი, სასვენი წყალი, რომელიც არის მართლაც მაღალი ხარისხის, ეს უწყლოდ გქონდეს ჩვენ აბონენტებს მთელი წლის განმავლობაში. ძალიან დიდი მადლობა. იმედია ზაფხულის პერიოდში მით უმეტეს წყლის გარეშე არ დარჩება არც ერთი თბილისელი და არც ერთი რუსთავის მაცხოვრებელი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ Georgian Wood Power-ის მიერ ორგანიზებული კონფერენცია რუმში ამ წუთებში მიმდინარეობს, ის ერთდღიანია და დღეს დასრულდება. GVP-ის მეორე საერთაშორისო კონფერენციაზე საკმაოდ საინტერესო ბევრი თემა იქნება. მე გიორგი ცხადაძეს და GVP-ის გუნდს მინდა წარმატებები უსურვო, დაახლოებით აი ესეთი წარმატებები და ამბები, როგორც მათ
ეს ახალ საკომუნიკაციო ამბების საშუალებებით გამოდის, ანუ საუბარია ვიდეო კონტაქტი მომხმარებელთან, რომელიც მართლა აღნიშნვის ღირსში იყო შარშანაც და წელს მე მგონი სულ უფრო იხვეწება. ეს არის ურთულესი ინფრასტრუქტურა, რომელსაც არაერთი 85 მილიონი ლარი შველის ან სჭირდება. წარმატებები მათ ყველას უსურებ ულევ წყალს, წყალთან დაკავშირებით შესაბამისი გადასახადის გადახდას, რადგან უფასო ამ ქვეყანაზე არაფერია. აღმოჩნდა რომ არც ტყეც და ეს ყველამ უნდა გავითვალისწინოთ, მათ შორის იმ რთულ ვითარებაში, რომელიც ახლა სვანეთში არის შექმნილი, მე იმედს გამოვთქვავ ელენე კვანჭილაშვილთან და ანა ლაპიაშვილთან ერთად, რომ ეს ათდღიანი პერიოდი, რაც აიღეს პაუზად სვანეთში, დასრულდება კონკრეტული მოლაპარაკებით და მთავრობა ტყის კოდექსთან ერთად იქნება წარდგენილი კონკრეტული გეგმით, თუ როგორ უნდა მოხდეს ადგილზე პრობლემის გადაჭრა, რომ ერთის მხრივ არ მივიღოთ აბრალური ტყისჭრა, რასაც ფაქტია, რომ ადგილი ჰქონდა და მეორეს მხრივ ხო მე არ წავიდეთ ისეთ წიაღისეულებში, რომ ჰესი არ გვინდა, ხეები მოიჭრება და ამ დროს ჩვენი ხელი ვჭრით ხეებს და ვართ უბედურებაში. ელენე, წარმატებები. რატომ მოგს განცდა რომ კიდევ რაღაც სხვა თემები გექნება? არ მიმარავს, მაგრამ გონია რომ აი რაღაცისთვის კიდევ ემზადება, ან რაღაცას აანონსებს, არ ვიცი, შინაგანი ხმა ამისი, მე მაქვს მოლოდინი თუ ზუსტად მახსოვს შეიძლება თარიღებში, რომ მე მგონი დღეს პრემიერის განველოდებით კიდე ეკოპოლიტიკაზე რაღაცა ხების წარდგენა და ეს მისი პრიორიტეტია, ეს ლევან დავითაშვილმაც რამდენიმე წუთის წინ ბრძანა პირდაპირ. მithmetes ეკოომბუდსმენის ინსტიტუტი აქ დაანონსებული მამკაბახტაძეს ეს ძალიან საინტერესო ამბავი არის. რა ფუნქციები შეიძლება ჰქონდეს ამ ადამიანს, მაგრამ მოვისმენთ. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. რამდენიმე წუთში გვანცალაღიძის ქალების ნარატივი დაიწყება ძალიან საინტერესო თემებით, სტუმრებით ცხადია. ჩვენ ორშაბათამდე გემშვიდობებით 3 საათზე და საღამოს 11 საათისთვის ელენე კვანჭილაშვილი თავისი საავტორო ანალიტიკით წარდგება თქვენს წინაშე. ბედნიერი შაბათ-კვირა და ასევე წარმატებული პარასკევი.